დილა მშვიდობის ყველას დღეს 19 სექტემბერიც თენდება ყველას დღევანდელ დღეს გილოცავთ საქმიან ბედნიერ და მშვიდობიან დღეს გისურვებთ რესპუბლიკურ საავადმყოფოში ანუ რესპუბლიკურში საპარტნიორო ფონდის და მისი ხელმძღვანელის დავით საგანელიძის მოთხოვნით სახელმწიფო აუდიტის სამსახური შედის ცალსახად შემოწმებაზე აი ესეთის კვლევის მიხედვით მესამე კვარტალში ბიზნესის განწყობის ინდექსი გაუარესებულია. კახეთში ამ დროისათვის 100,000 ტონა ყურძენი მოიკრიფა და შემოსავალმა, როგორც ამბობენ, 145 მილიონ ლარს გადააჭარბა. ბათუმის პორტში მშრალი ტვირთები თითქმის 2.5-ჯერ გაიზარდა, ამას თავად ბათუმის პორტი ადასტურებს. აი, სატვირთო მანქანების მძღოლები კი ფინანსთა მინისტრს ვადას დღეს საღამომდე აძლევენ გეზი კვლავ პარალიზებულია. მუნიციპალური პარკინგის ეკონომიკური საქმიანობისთვის გამოყენების შემთხვევებზე ჯარიმა გაიზრდება. ხო, მე რა რომ დილა ღამის ეკონომიკის პროექტის ფარგლებში 21 სექტემბრიდან ყოველ პარასკევს და შაბათ ღამეს ღამის 12 საათიდან დილის 6 საათამდე მეტროსადგურ ახმეტელის თეატრიდან ვარკეთილამდე ავტობუსი იმოძრავებს. აბა თუ იცით, ალკოჰოლის მსხვერპლი ჭურჭლით რეალიზაცია შეიძლება შეიზღუდოს. აფხაზეთში პირველი კუპიურა გამოუშვეს. მსხვერპლი ჭურჭლით ალკოჰოლის რეალიზაცია შეიძლება შეიზღუდოს. როგორც ერთ-ერთი სააგენტო იუწყება ამის შესახებ საუბარია დაავადებათა კონტროლის მიერ მომზადებულ სამოქმედო სტრატეგიაში და როგორც დოკუმენტშია ნათქვამი ამის მიზანი არც მეტი არც ნაკლები აბა გამოიცანით ძალადობისა და აგრესიული ქმედებების შემზირებაა. ამავე სტრატეგიის მიხედვით ალკოჰოლი უნდა მოთავსდეს პოლიეთილენისა და არა მსხვერპლად ჭურჭელში. ალკოჰოლის მოხმარება რეალიზაცია ხელმისაწვდომობასთან დაკავშირებით დაავადებათა კონტროლის მიერ მომზადებულ სამოქმედო სტრატეგია მალე პარლამენტს გადაეგზავნა. გუშინ ამ თემაზე აი აქტიურად მიდიოდა და იტირაჟირებდა ინფორმაცია იმის შესახებ, რომ ამ სტრატეგიით ალკოჰოლური სასმელების ხელმისაწვდომობა და რეკლამირება ცალსახად შეზღუდვას დაექვემდებარებაო. ნუ ახლა თითქოს სასაცილოა, მაგრამ მაწამიანი სიცილის შემდეგ მე მიხვდებით, რომ მორიგ მავნებლურ იდეაზეა საუბარი. ხორბლის ავტოტრანსპორტით სრულიად სუბიექტურად გადაკეტვისა არ იყოს, რაზეც უკვე კვირანახევარია ვსაუბრობთ. მას შემდეგ რაც BMG ეთერში დაბრუნდა და იმედია BMG-ს მოკითხული და მიღებული პასუხი აი ამ მსხვერპლად და ალკოჰოლურ სასმელზე შეზღუდვებთან დაკავშირებით არ გადაიხედება. მოკლედ, დაავადებათა კონტროლისა და საზოგადოებრივი ჯანმრთელობის ეროვნული ცენტრის დირექტორის მოადგილე პაატა იმნაძე ალკოჰოლური სასმელების ხელმისაწვდომობასა და რეკლამირების შესახებ მედიაში გავრცელებულ განცხადებას სისულელეს უწოდებს და განმარტავს, რომ არანაირი ტიპის დოკუმენტის გადაგზავნა, რომელიც აი ამ შინაარს შეიცავს, არ იგეგმება. მან ცალსახად განუცხადა BMG-ს, რომ საუბარია 2015 წლის შიდა მოხმარების დოკუმენტზე, რომელიც მსოფლიო ჯანდაცვის ორგანიზაციის რეკომენდაციებს მოიცავს. ეს არის აბსოლუტური სისულელე, ციტირებ პაატა იმნაძეს, აგერ დოკუმენტის პარლამენტში განხილვა არ იგეგმება. აი ესე განმარტავს ძალიან მარტივად პაატა იმნაძე, ხო და მე კიდევ პაატა იმნაძეს მჯერა და ამირან გამყველიძისას. და ასე რომ გამოტარეთ.
ამ პროექტისგან განსხვავებით პარლამენტში უკვე და დანამდვილებით განიხილავს შესაბამის საკანონმდებლო ცვლილებებს, რომელიც თამბაქოს მოხმარების შეზღუდვის ფორმების კანონში შეცვლის. აკაკი ზოიძე ცვლილებების აუცილებლობის რეგულაციებს პრაქტიკაში ასრულების კუთხით გამოვლენილ ხარვეზებს უკავშირებს. ცვლილებებით იხსნება შეზღუდვა უმაღლესი საგანმანათლებლო პროფესიული სამედიცინო და ფარმაცევტული დაწესებულებების საკუთრებაში არსებულ ტერიტორიებზე თამბაქოს მოხმარებასთან დაკავშირებით, თუმცა ამავე დროს ამ ტერიტორიებზე მოწევა დასაშვები იქნება დაწესებულებების ხელმძღვანელის მიერ სპეციალურად განსაზღვრულ ადგილას. ასეთი ადგილების რაოდენობა დაწესებულებების ტერიტორიაზე მინდა გითხრათ, რომ არ უნდა აღემატებოდეს 3-ს, ხოლო თითოეული ადგილის ფართობი არ უნდა იყოს 20 კვადრატულ მეტრზე მეტი. ასევე თამბაქოს მოწევა შესაძლებელი იქნება აზარტული თამაშების, სათამაშო თამაშების იმ სალონებში, რომლის მოწყობისთვის არ არანაკლებ 200,000 ლარის სანებართო მოსაკრებელია საჭირო. თამბაქოს მოწევა ასევე დასაშვები ხდება თეატრში სპექტაკლისას, მხოლოდ მსახიობის მიერ. რეჟისორის შემოქმედებითი ჩანაფიქრის განხორციელების მიზნით, თუმცა მაყურებელს უნდა შეახსენონ თამბაქოს ნაწარმის მავნე ზემოქმედება. ამაზე ძალიან ბევრ საინტერესო დეტალს ავაგებ პროლოგში პირობას გაძლევს. მოკლედ, ადმინისტრაციულ სამართალდარღვევათა კოდექსში დაგეგმილი ცვლილებები კი საჯარიმო თანხების შემცირებას, კერძოდ საზოგადოებრივი ტრანსპორტის მძღოლის დარღვევის შემთხვევაში არა 500 ლარით, არამედ 200 ლარით დაჯარიმდება, განმეორების შემთხვევაში კი 1000 ლარიან ჯარიმას აიკიდებდა, უпростоრად ეხლა 400 ლარზე დაკორექტირდა ეს ყველაფერი. ფიზიკური პირი დაჯარიმება მოხდება პირველ შემთხვევაში 100 ლარით, ხოლო განმეორების შემთხვევაში 200 ლარით. ეს უკანასკნელი გასაგებია, მიზეზებიც გავიგეთ, არგუმენტების სიმყარე ვერაფერს მოატებს, მაგრამ აი ალკოჰოლთან დაკავშირებით გადაწყვეტილებები სიმართლე რომ იყოს, არ ვიცი სადმე რაიმე მიმართულებით სარგებლოს თუ მივიღებთ, არადა მსოფლიოს თუ გადავხედავთ, საქმე საკმაოდ სერიოზულად არის, ჩემო ბატონო. მომდევნო ეკონომიკური კრიზისი JP Morgan-ის მიხედვით შესაძლოა 2020 წელს მოხდეს, ისინი პერიოდულად ესე აანონსებენ იმ კრიზისებს, მსგავს 2008 წლისა. მოკლედ 2008 წლის შემდეგ საინვესტიციო ბანკმა სპეციალური მექანიზმით შეიმუშავა, რომელიც ბაზრის ცვლილებებს იკვლევს და ადგენს. თუ როდის შეიძლება მომავალი მსოფლიო კრიზისი დაიწყოს. ამ მოდელის მიხედვით გლობალური ეკონომიკა ამ დარტყმას 2020 წელს მიიღებს, თუმცა ბლუმბერგის მიხედვით ეს კრიზისი შედარებით მსუბუქ ფორმებში განვითარდება, ვიდრე 2008 წელს იყო. მაგ წლის, ანუ 2008 წლის კრიზისის შემდეგ უძრავი ქონების ფასები თითქმის 32%-ით შემცირდა და ფინანსთა სამინისტროს ამერიკის პრობლემების აღმოსაფუძვლად უამრავი თანხების დახარჯვა მოუწია, საუბარია 350 მილიარდიდან თითქმის 9 ტრილიონამდე, ბანკებს კი ეს კრიზისი არც მეტი არც ნაკლები 200 მილიარდამდე დაუვიდათ. კარგად საქმე ზოგადად ისედაც არ გვაქვს, არის გარკვეული კორექციები. 2018 წლის მესამე კვარტალში ბიზნესის განწყობის ინდექსი არის გაუარესებული, ამას ICT-ის კვლევა ადასტურებს, ისინი აკეთებენ ამ ინდექსი თვლიან და ეს ახალი კვლევა სამ კვარტალში ზრდის შემდეგ ინდექსი BCI არის 4.2 პუნქტით გაუარესებული და ჯამში დღეს 35.4 პუნქტში ადგენს. კლება მოლოდინების შემცირებამ და ბიზნესის მრავალ სექტორში წარსულში დასახური მაჩვენებლების გაუარესებამ განაპირობა. თუმცა სოფლის მეურნეობისთვის აღნიშნული პერიოდი გამორჩეული გამოდგა, რადგან მიმდინარე მდგომარეობა არის გაუმჯობესებული და ოპტიმიზმი ბიზნესის გაზრდილია, მოსალოდნელი ფასების ინდექსი კი შემცირებული. მიმდინარე მდგომარეობის ინდექსი, რომელიც გასული 3 თვის ბიზნესის მდგომარეობას აჩვენებს, როგორც გითხარით, 3.4 პუნქტით, ბიზნესის ოპტიმიზმიც 64.2%-ზე არის შემცირებული. აი ამის ფონზე ბოლო 1 წელიწადში სულ ერთსულ მოსახლეზე მთლიანი შიდა პროდუქტი არის გაზრდილი 259.6 ლარით. ეს დაახლოებით $95 ოფიციალური სტატისტიკით მეორე კვარტალში მშპ 10 მილიარდ ლარს აღემატება, ანუ დოლარში ეს არის 4 მილიარდ 150 მილიონი, რაც ერთ სულზე გადაანგარიშებით $1114 ან 2726 ლარია.
2018 წლის მეორე კვარტალში მთლიანი შიდა პროდუქტის რეალური ზრდა 5.9%-ია, ხოლო დეფლატორი 4.8%. 2018 წლის პირველი 6 თვის მთლიანი შიდა პროდუქტის საშუალო რეალურმა ზრდამ წინა წლის შესაბამის პერიოდთან შედარებით 5.4% შეადგინა. ზრდა აღინიშნებოდა შემდეგ დარგებში საფინანსო საქმიანობა, სხვა კომუნალური, სოციალური და პერსონალური მომსახურების გაწევა, ოპერაციები უძრავი ქონებით, იჯარა და მომხმარებლებისთვის მომსახურების გაწევა, ვაჭრობა, ავტომობილების საყოფაცხოვრებო ნაწარმისა და პირადი მოხმარების საგნების რემონტი და მრავალი სხვა, თუმცა დანარჩენი სხვა ეთერებში და ფორმატში გაიშლება. საქმეც არ დაუთვლია და ზოგადად არ ითვლის ხოლმე სამაგიეროდ BMG-მ დათვალა იმ სასოფლო-სამეურნეო დანიშნულების მიწის ფართობი, რომელიც 12 სექტემბერს მთავრობამ საპატრიარქოს სოფელ ქვაბიჯვარში მდებარე 68,346 კვადრატული მეტრის მიწის ფართობი ისე უსასყიდლოდ გადასცა. საკითხზე მოხსენებელი ეკონომიკის და მდგრადი განვითარების მინისტრი გიორგი ქობულია გახლდათ, როგორც BMG-ს ეკონომიკის სამინისტროში განუცხადეს, აღნიშნული მიწის ნაკვეთის გადაცემის თხოვნით საქართველოს მთავრობას სამოციქულო ეკლესიამ მიმართა და შემდეგ ადგილობრივ ხელისუფლებასთან კონსულტაციების შედეგად ცენტრალურმა ხელისუფლებამ ეკლესიის თხოვნა დააკმაყოფილა. მიწა და ქარხანა, რომელიც ახლა მინდა გაჩვენოთ, არც საქართველოშია და მით უმეტეს არც მთავრობის განკარგვაშია და არც საპატრიარქოს საკუთრებაში. ნინო დარასელის ATN-Gym, AT.Gym უბრალოდ გამახსენა გარემო, რომლის ფოტოებსაც წლების წინ გადავაწყდი და წარუშლის აბეჭდილება დატოვა. ეს ცემენტის ფაბრიკაა, რომელიც ბარსელონასთან ახლოს მდებარეობს. ესპანელმა არქიტექტორმა რიკარდო ბოფილიმ პირველად მოგზაურობისას ნახა ინდუსტრიული კომპლექსი 30-ზე მეტი სასილოსე ნაგებობა მიწის ქვეშ. მიწისქვეშა გალერეებისა და ტექნიკის ოთახებისგან შედგება. კომპლექსი დგას ბაღში, რომელშიც ევკალიპტის, პალმის და ზეთისხილის ხეები ხარობს. ფაბრიკა 4 ნაწილისგან შედგება, ესენია არქიტექტურული სტუდია, კათედრალი, ბაღი და არქიტექტორის საცხოვრებელი. 1973 წელს, როდესაც ბოფილმა ფაბრიკა და მისი ტერიტორია შეიძინა, ის უკვე სრულიად უფუნქციო იყო და მან გადაწყვიტა შენობა საკუთარი არქიტექტურული ფირმის ტალერდი არქიტექტურა მთავარ ოფისად გარდაექმნა. სარეკონსტრუქციო სამუშაოებს დასჭირდა 2 წელი, ძალიან მშვენიერია. ტრანსფორმაციის დასაწყებად ბოფილმა ძველი სტრუქტურის ნაწილი დაანგრია, რათა სივრცე ზედმეტი ელემენტებისგან გაესუფთავებინა, მხოლოდ ამის შემდეგ დაიწყო პროცესი იმისთვის, რომ ეს სივრცე ახალ ფუნქციას მორგებოდა, ხო და 8 სასილოსე ნაგებობა გარდაიქმნა ოფისებად, ლაბორატორიად, არქივად, ბიბლიოთეკად და ერთ-ერთ ყველაზე დიდ სივრცედ, რომელსაც ახლა კათედრალი ჰქვია. კათედრალი გამოიყენება გამოფენებისთვის, კონცერტებისა და სხვა კულტურული ღონისძიებებისთვის, რომელიც არქიტექტურას ეხება. აქ კედლები 10 მეტრის სიმაღლისაა და მინიმალისტურ არქიტექტურას მხოლოდ მინიმალური ავეჯი ასრულებს, რომელიც ტალერ დიზაინის გუნდმა შექმნა ხის და ფოლადის საკონფერენციო აგერბატონო მაგიდა, შავი ტყავის ტახტი, სკამები და სავარძლები, ფოლადის და შუშის წიგნის მაგიდა და ასევე მაგიდა შეხვედრებისთვის. საარქიტექტურო გუნდის სტუდია 4 სართულს მოიცავს, რომელსაც სპირალური კიბე აკავშირებს. ფილმის სამუშაო ფილოსოფიიდან გამომდინარე, მოკლედ ეს ინტერიერი იძლევა საშუალებას გუნდური მუშაობის, მაგრამ ამავდროულად გათვალისწინებულია ადგილები, სადაც განმარტოვება შეიძლება. რიკარდო ბოფილის ოფისი პირველ სართულზე მდებარეობს და მინიმალისტურ სივრცეში კედლები და ხალიჩა თეთრი ფერისაა. და კედლების სიმაღლე არის 4 მეტრი. ბოფილმა ფაბრიკის ტერიტორიაზე მდებარე ერთ-ერთი შენობის უზარმაზარი ცემენტის სივრცე საცხოვრებლად აქცია. სამზარეულო და სასადილო ოთახი, რომელიც პირველ სართულზეა განთავსებული, ოჯახის შეხვედრის ადგილია, ამიტომ ოთახის ცენტრში მაგიდა დგას. ფაბრიკა კარგი მაგალითია იმისა, რომ ნებისმიერი ფორმა შესაძლებელია მოერგოს ნებისმიერი ტიპის ფუნქციას და ბოფილის თქმით, ეს ის ადგილია, სადაც ის ყველაზე კომფორტულად გრძნობს თავს, ცხოვრობს და მუშაობს. მისთვის ფაბრიკა ცალკე სამყაროა, სადაც დაცულია ყოველდღიური საზრუნავისა და გარე სამყაროსგან. შევდებით მაინც ამ კანაფის თემას და BMG-ზე სათაურის არა, მაგრამ სრული ტექსტის საკითხის შემდეგ, რა თქმა უნდა, ზარმასთან აკრებმა ერთიანად ჩათვალა.
რომ კოკაკოლას წარმოებას კანაბით საქართველოში გეგმავდნენ. არა და კოკაკოლას ასეთი ვერსიის ბაზარზე გაშვებამდე ჯერ ძალიან ბევრი დროა, არც ინიციატივაა ქართული და რეცეპტურა ჯერ შედგენილიც არ არის სათავო ოფისის მიერ საკითხის დადებითად გადაწყვეტის შემთხვევაშიც პროდუქციის გამოშვებამდე ძალიან დიდი დროა, ამას მართლა 2 წელი მაინც დასჭირდება. შესაბამისი პროცედურებიც გასავლელია, შესასწავლია, არასტეროიდის ამზნები თუ დამაწყლარებელი თვისებები სასმელში როგორ გამოიხატება. კოკაკოლაში კანაფის შემცველი კანაბიდიოლის უკაცრავად დამატებაზე საერთაშორისო და ადგილობრივი მედია აქტიურად წერს სტრესის მოხსნის მის უნარზე, რაც თრობა გაბროებას არ იწვევს. სამედიცინო მარიხუანა სწორედ კანაბიდიოლია. კანაბიდიოლი რამდენად უნარიანია მოხმარებლის სასმელზე დამოკიდებულება გაზარდოს, ეს ცალკე შესწავლა საჭიროებს, ამჟამად თუ შეიცავს მსგავსი თვისებების გამოწვევ ნივთიერებას უცნობია, რადგან კოკაკოლას რეცეპტი თავისთავად გასაიდუმლოებულია. ამ საიდუმლოს საქართველოში თემურჭონია ფლობს და წინასწარ ნურავინ დაიჩემებს ზედმეტს არ არის თემურჭონია მარტივი ტიპი, რომ ეგრე ატრიალოს თემამ როგორც ეს სრულიად გულუბრყვილოდ, მაგრამ ტრადიციულად მოვიდა სამთავრობო კომუნიკაციების ახალ ძველ თუ მომავალ გულს, ეს ვერ გავიგე, კომუნიკაცია საზოგადოებასთან ან გივარგა, ან არა. ანუ არ გიხარ, ან ვერ. ასეა და წერტილი. თელარა მე შემოგვერდება ამ წერტილის გახსენებაზე და მანამდე კიდევ ერთი ამონარიდი ჭყონიას განცხადებიდან თემურიზე ვამბობ, სოფიკო არაფერ შუაშია, თუ ჩვენი ნება იქნება და საზოგადოების შესაბამისი განწყობა მაშინ გამოვიდათ ბაზარზე, თუ არა და არავინ დაგვაძალებს. სამედიცინო მარიხუანა CBD-ის წარმოებაში ჩაშვების ვერსია თემურ ჭყონიამ პარტნიორთან გადაამოწმა, ასეა მოკლედ და კონკრეტულად. ეს არის თემურ ჭყონიას პასუხი. დავიწყეთ. ტაქსის მძღოლებს რეკლამიდან დამატებითი შემოსავლის მიღება შეიძლება, აბა გაიხარეთ ბიჭებო. აუდიტის სამსახურში ეჭვობენ ბიზნეს სახლის მშენებლობის დაჩქარებული პროცედურებისას ხარჯები ვერ დაიზოგება. ისე ხო იკლავდით თავს ტემპებით. ეკონომიკის მინისტრს საჯარო მომსახურეთა კვალიფიკაციის ამაღლებას სურს. მეტავ კონკრეტულად რა მიმართულებით და რა ჩაიდო გულში გოგაკობული. დრო ანალაპიაშვილი შემოგვიერთეს ეკლექტიკური პროლოგი მქონდა, რაშიც მისი ხელმძღვანელია, ხალხსახად და ყოველთვის. ანა დილამშვიდობის. დილამშვიდობის გიორგი. ვიცი რომ გადავსებული ხარ ახალი ამბებით, ისევე როგორც მთელი საქმიანი დილა, ძალიან საინტერესო სტუმრებით და თემებით არის წარმოდგენილი. და ეს კიდევ ერთი მიზეზია, რატომაც აუცილებლად უნდა უყუროთ საქმიანი დილის დღევანდელ ეთერს და სულ რამდენიმე წუთში კი გვექნება შესაძლებლობა, გიორგი, მათ შორის შენს მიერ დასმულ კითხვებზე პასუხები მივიღოთ იმ ბიზნეს სიახლეებისგან, რომელსაც ახლა გაგაცნობ. დავიწყეთ. აუდიტის სამსახურში ეჭვობენ, რომ ბიზნეს სახლის პროექტის შესყიდვის პროცედურები შესაძლოა დაჩქარებული გზით განხორციელდეს და მიაჩნიათ, რომ ამ გზით ხარჯები ვერ დაიზოგება. ეს ინფორმაცია აღნიშნულია ინფრასტრუქტურის სამინისტროს 2017 წლის ფინანსური აუდიტის ანგარიში. დოკუმენტში ასევე წერია, რომ ბიზნეს სახლის პროექტისათვის სამინისტროსთვის გაცემული 61 მილიონი ლარი და ადმინისტრაციული შენობა-ნაგებობების მშენებლობისათვის გადაცემული 30 მილიონი ლარი კომერციულ ბანკებში დეპოზიტურ ანგარიშებზეა განთავსებული. პროექტების განხორციელება აუდიტის დასრულების პერიოდისთვის ჯერ არ იყო დაწყებული და შესაძლოა 2018 წელსაც ვერ განხორციელდეს. ამასთან იზრდება რისკი, რომ პროექტის განხორციელების შესყიდვის პროცედურები განხორციელდეს დაჩქარებული გზით, რაც ვერ უზრუნველყოფს გამოყოფილი სახსრების ეკონომიკურ ხარჯვას, ნათქვამია აუდიტის სამსახურის მიერ გამოქვეყნებულ დოკუმენტში. დამატებითი შემოსავლის მიზნით ტაქსის მძღოლებს ავტომანქანაზე სარეკლამო ბანერების განთავსება შეეძლებათ. კერძოდ, ტაქსების ერთიანი ვიზუალის და ავტომანქანაზე სარეკლამო ბანერების შესახებ სტანდარტი ამ წლის 1 ნოემბრისათვის დამტკიცდება. განცხადება თბილისის მერმა მუნიციპალიტეტის მთავრობის სხდომაზე გააკეთა.
ჩვენ მუშაობთ ერთიან ვიზუალურ სტანდარტზე, რომელიც 2019 წლის ოქტომბრიდან იქნება სავალდებულო, თუმცა 1 ნოემბრისთვის უკვე ეს სტანდარტი იქნება ცნობილი. ეცოდინება ყველა ლიცენზიის მქონე ადამიანს, ვისაც მომავალში უნდა ტაქსის სერვისი გაწიოს, თუ როგორ იქნება 2019 წლის 1 ოქტომბრიდან ეს მოთხოვნები. აღნიშნული სტანდარტი გაითვალისწინებს ასევე ტაქსის ერთიან დიზაინში რეკლამის განთავსების ადგილს, რომელიც ასევე თვითონ მძღოლებს შეუქმნის დამატებით შემოსავლის წყაროს. თბილისში მერის მიერ გამოყოფილ ლოკაციებზე მიწისქვეშა პარკინგის მოწყობის მსურველი პირველი კომპანია უკვე გამოჩნდა. დედაქალაქის მერის თქმით, ფილარმონიის მიმდებარე ტერიტორიაზე მიწისქვეშა ავტოსადგომის მშენებლობა კომპანია X2 სურს. კომპანიასთან ხელშეკრულება გაფორმდება, რომლის მიხედვითაც X2 5 თვის განმავლობაში ჩაატარებს ტექნიკურ-ეკონომიკურ კვლევას და სწორედ ამ კვლევის საფუძველზე იქნება მიღებული პროექტის განხორციელების გადაწყვეტილებაც. ვაპირებთ ხელშეკრულების გაფორმებას და მას აქვს ვალდებულება, რომ 5 თვის განმავლობაში ჩაატაროს ტექნიკური კვლევა ამ კონკრეტულ ლოკაციაზე უკვე დეტალური და შემდეგ მივიღოთ გადაწყვეტილება მუნიციპალიტეტთან ერთად კომპანია მიიღებს გადაწყვეტილებას ამ პროექტის განხორციელებასთან დაკავშირებით. თბილისის მერის ინიციატივით მუნიციპალური პარკირების ადგილების ეკონომიკური საქმიანობისათვის გამოყენების შემთხვევებზე ჯარიმის ოდენობა გაიზრდება. კალაძე მთავრობის ხდომაზე თქვა, რომ წინა სხდომაზე გაცემული დავალების შესაბამისად სატრანსპორტო კომპანიამ კანონდარღვევების დაჯარიმება დაიწყო, თუმცა ვინაიდან ჯარიმის ოდენობა ძალიან დაბალია, მუნიციპალური პარკინგის არამიზნობრივად გამოყენების შემთხვევაში მსგავსი დარღვევები მაინც გრძელდება. ეკონომიკის მინისტრს კი საჯარო მომსახურეთა კვალიფიკაციის ამაღლებას სურს. საჯარო სექტორში დასაქმებულთა კვალიფიკაცია და მისი ამაღლების საჭიროება ერთ-ერთი მთავარი თემა იყო, რაზეც გიორგი ქობულიასა და მსოფლიო ბანკის რეგიონული დირექტორის მერსი ტერბორის შეხვედრაზე საუბარი შედგა. ეკონომიკის და მდგრადი განვითარების მინისტრი აღნიშნავს, რომ საქართველოს მსოფლიო ბანკის და სხვა დონორი ორგანიზაციების მიერ გამოყოფილი დახმარება უფრო ეფექტიანად უნდა გამოიყენოს და აუცილებელია საჯარო სექტორში დასაქმებულ პირთა კვალიფიკაციის ამაღლება. ერთ-ერთი მთავარი თემა, რომელიც ჩვენ განვიხილეთ, ეს იყო საჯარო მოსამსახურეების და საერთოდ სახელმწიფო სამსახურში კვალიფიკაციის ამაღლების თემა. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი ჩვენთვის, იმიტომ რომ მსოფლიო ბანკი, ისევე როგორც სხვა დონორი ორგანიზაციები, იმ დახმარებას, რომელსაც ჩვენ გვაძლევენ, ჩვენ რომ ეს დახმარება გამოვიყენოთ ბევრად უფრო ეფექტურად, ჩვენი კვალიფიკაცია უნდა ავამაღლოთ. აჭარაში ბიზნეს ომბუდსმენის წარმომადგენლის პოზიციას კი დარიელ გიორგაძე დაიკავებს. ახალი წარმომადგენელი აჭარის მთავრობის თავმჯდომარე და საქართველოს ბიზნეს ომბუდსმენმა გუშინ წარადგინეს რეგიონში მოქმედ 200-მდე კერძო სექტორის წარმომადგენელთან. დარიელ გიორგაძეს მაგისტრის ხარისხი აქვს ეკონომიკაში, ფლობს ამერიკის ეკონომიკური განათლების ნაციონალური საბჭოს დიპლომს და მუშაობის მრავალწლიანი გამოცდილება აქვს როგორც საჯარო, ასევე კერძო და არასამთავრობო სექტორში. სამხრეთ კორეული კორეა ჰიდრონუკლეარ პოვერი კი საქართველოში ენერგოპროექტებით დაინტერესდა. კომპანიას საქართველოს ენერგეტიკული ბაზარი კარგად აქვს შესწავლილი და რამდენიმე მსხვილი საინვესტიციო პროექტის მიმართ ინტერესსაც გამოხატავს. სამომავლო თანამშრომლობის გეგმებზე მსხვილი ენერგეტიკული კორპორაციის წარმომადგენლებმა ენერგეტიკის მინისტრთან შეხვედრაზე ისაუბრეს. კორეა ჰიდრონუკლეარ პოვერი კორეაში ენერგეტიკულ ბიზნესში საქმიანობის დიდი და წარმატებული გამოცდილების პატრონია. ოკუპირებულ აფხაზეთში პირველი ქაღალდის ფულის ემისია განხორციელდა. დე-ფაქტო ეროვნული ბანკის თავმჯდომარე ბანკნოტის საიუბილეო დანიშნულებაზე აცხადებს, ამბობს, რომ აფხაზეთის სამამულო ომში გამარჯვების 25 წლის თავისადმია ის მიწყვნილი. ბანკნოტი 500 აფსარი, 5000 რუსული რუბლისა და ახლობით 73 ამერიკული დოლარის ეკვივალენტია. კუპიურაზე კი არძიმბა გამოსახული, რომელიც დე-ფაქტო მთავრობის პირველი ხელმძღვანელი იყო. ბანკნოტი მიმოქცევაში 29 სექტემბრიდან
უნდა ჩაეშვას. ეს ეგრეთ წოდებული ფული სინამდვილეში მხოლოდ ქაღალდია, ისე რომ გითხრათ, რადგან არაღიარებულ მთავრობას ლეგალურად ფულის დაბეჭდა უბრალოდ არ შეუძლია და ვიდრე მათ შორის აფხაზეთის ტერიტორიაზე მცხოვრებთათვის ეროვნული ვალუტის მიმდინარე კურსს გავიგებთ, ანუ ლარის კურსს გავიგებთ, კიდევ ერთი თემა უნდა წარმოგიდგინოთ. ექსპერტებმა ანგარიში გამოაქვეყნეს, რომელშიც ნაჩვენები იმ ქვეყნების ტოპ 5-ული, სადაც ყველაზე მეტი ისეთი მდიდარი ადამიანი ცხოვრობს, რომელთა ქონებაც 30 მილიონ დოლარზე მეტია. 2017 წლის რეიტინგისგან განსხვავებით წელს პირველი ადგილი შეცვლილია, საცხოვრობს ყველაზე მეტი შეძლებული ადამიანი, ამას რა თქმა უნდა ანუკა ჭოხაძე გვეტყვის, ანუკა დილა მშვიდობის. მოგესალმები ანა, რა თქმა უნდა სიუჟეტს ვიხილავს, რომლის მიმოხილვაც ეხლა შენ გააკეთე, მაგრამ მანამდე მინდა Forbes-თან დაკავშირებით კიდევ ერთი საინტერესო ინფორმაცია მივაწოდო ჩვენს მაყურებელს. რა თქმა უნდა, როგორც შენ იცი, Forbes-ი ტრადიციას არ არღვევს და მკითხველს ყოველდღიურად ყველა იმ მნიშვნელოვანი მოვლენის ანალიზს თავაზობს, რომელიც ყოველი ჩვენგანისთვის საინტერესოა. მნიშვნელოვან მოვლენებთან ერთად კი ვეცნობით სხვადასხვა პროფესიის ადამიანებსაც. სტატიების ნახვები კი Forbes-ზე ყოველდღიურად იზრდება. ალიანს ჯგუფის გენერალური დირექტორის აკაკი სონგულიას საავტორო სვეტი სახელწოდებით სექტორული ალიანსი 7000-ზე მეტი ნახვითა და ვებზე 1000-ზე მეტი გაზიარებით მეათე ადგილს იკავებს. სონგულიას საავტორო სვეტს კი სანდრო თარხან-მოურავის ბლოგპოსტი მოსდევს, სადაც ავტორი პოსტსაბჭოთა ქვეყნებს ერთმანეთს პროდუქტიულობის მიხედვით ადარებს. ვებზე სტატიას 7000-ზე მეტი ნახვა და 1200-ზე მეტი გაზიარება აქვს. 2018 წლის პირველ ნახევარში არანაკლები პოპულარობით სარგებლობდა ამ წლის ოსკარის გამარჯვებულების სიაც. სტატიამ მთლიანობაში 7000-ზე მეტი ნახვა და 2200-ზე მეტი გაზიარება მოაგროვა. საცხოვრებელი კომპლექსი, რომელმაც დროს გადაუსწრო. სტატიამ, რომელიც ტურ უნივერსიტეტისა და Bellevue Residence ბათუმის შესახებაა, 8000-ზე მეტი ადამიანის ყურადღება მიიპყრო. ხათუნა ხვედელიძის ამავე სტატიამ 2000-ზე მეტი გაზიარებაც მოაგროვა. ანუ კარგი, ჯეფ ბეზოსი, ბილ გეიტსი, ორენ ბაფეტი, ბერნარ არნო, მარკ ცუკერბერგი, როგორც ვიცი, Forbes-ის მკითხველს არც ამ ადამიანების ქონება გამორჩენია. დიახანა, სწორად გახსოვს 2018 წლის Forbes-ის მილიარდერთა რეიტინგმა ვებზე 9000-ზე მეტი ნახვა და 2400 გაზიარება მოაგროვა. ამერიკულმა Forbes-მა კი ასევე სულ ცოტა ხნის წინ, როგორც გახსოვთ, თბილისი წლის ყველაზე საინტერესო ქალაქადაც დაასახელა. სტატიაში მნიშვნელოვანი ადგილი აქვს აჭარა ჯგუფის სასტუმრო სტამბას. სტამბის გახსნის შესახებ ახალი ამბავი ქართველი მკითხველისთვისაც არანაკლებ საინტერესო აღმოჩნდა. ამბავს ვებზე 10000-ზე მეტი ნახვა და 2800 გაზიარება აქვს. ევროკავშირში კი ორჯერ მეტი პროდუქცია გაგვაქვს ვიდრე რუსეთში. საქართველოს ეს საშუალო და გრძელვადიან პერიოდში ევროკავშირის ბაზარი რუსეთის ბაზართან შედარებით უფრო სტრატეგიულად მიიჩნევა. ეს ინფორმაცია მეოთხე ადგილზე 13000-ზე მეტი ნახვითა და 1400 გაზიარებით მოხვდა. ხოლო მესამე და მეორე ადგილებს რაც შეეხება სტატიები ისტორიული ალიანსი და ყველაზე მსხვილი მიკროსაფინანსო ორგანიზაციების რეიტინგები ინაწილებენ. ისტორიულ ალიანსში ვიგებთ იმას, თუ როგორ შეძლებენ ალიანს ჯგუფის აპარტამენტების მესაკუთრეები ოქროს გვირგვინის სტატუსით სარგებლობას. ამ სტატიას კი 14000 ნახვა და 1300-ზე მეტი გაზიარება აქვს. ხოლო რაც შეეხება ნინო შუბითიძის რეიტინგს, მიკროსაფინანსო ორგანიზაციების შესახებ ამ ინფორმაციით 16000-ზე მეტი ადამიანი დაინტერესდა და 2700-მა ის გააზიარა კიდეც. პირველ ადგილს კი ტრადიციულად თელარა გელანტიას სტატია აუდიტორული კომპანია Nexia TA-ის შესახებ იკავებს, რომელსაც 2018 წლის პირველ ნახევარში 30000-ზე მეტი ნახვა და 3600-ზე მეტი გაზიარება აქვს. ეს რაკურსიც კარგია. ანუკას მადლობა ჯოხაძეს, შვენიერი ჩართვა იყო. Forbes-დან დაკავშირებით ის ძალიან აქტიურად შემოგთავაზებთ სიახლეებს, ბოლო Forbes-დან მოყოლებული, მით უმეტეს ძალიან საინტერესო გამოვიდა Forbes-ის 18 სექტემბრის ვაჭრობის შედეგად კი დოლარი 2.71 ნიშლულზეა ლართან მიმართებაში. ევროს ფასი 3 ლარი და 5 თეთრია, კი ბატონო, ლირა შეძენა ისევ 40 თეთრად შეგიძლია, ლირა ცოტა გუშინ კიდევ გაუფასურდა. აი ფუნტ სტერლინგის ფასი კი სტაბილურად 3 ლარი და 44 თეთრია. ბოლო 2 დღეში კიდევ ერთი ინფორმაცია, მე მგონი ეს ნახეთ თუ არ ვწდები GBC-ზე, მაგრამ მახარებს ძალიან ჩვენი პარტნიორების წარმატებები. ბოლო 2 დღეში M კვადრატი უძრავი ქონების ობლიგაციებზე 627,000 დოლარის გარიგებები დაფიქსირდა.
17 სექტემბერს ორი გარიგებით კომპანიის 507 ობლიგაციაზე შედგა გარიგება, თითოს ფასმა $1048 გადააჭარბა, პაკეტის ჯამური ღირებულება $531,300-ია. უბრალოდ აღემატება კიდეც და 18 სექტემბერს სავაჭრო სესიაზე დეველოპერული კომპანიის 100 ფასიანი ქაღალდი გაიყიდა. $105,300. მოკლედ კომპანიას 25,000 ობლიგაცია აქვს გამოშვებული $1,000 ნომინალით და კუპონის განაკვეთი 7.9%-ია. გარემოს ეროვნული სააგენტო ძალიან საინტერესო მიმართულებით მიდის ჩვენთან თანამშრომლობაზე. მე მომწონს და იმედია ეკაბაშარულთან ერთად სულ დაასრულებენ ამ საინტერესო მოლაპარაკებებს, მანამდე კი მოდი დავთქვეთ ყველაზე სწორუპოვარი და სწორი პროგნოზით, როგორც თავად ამბობენ, ვინც საქმიან დილაში არისო და ნახოთ ერთი, მე მგონი ეს როლი ბოლომდე შეირგო ანალაპიაშვილმა და მაქსიმუმ შემდეგ კვირაში ამ პოზიციას დათმობს. ამინდის პროგნოზის დროა. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU Development-ი. ამინდის პროგნოზის სპონსორია სადაზღვევო კომპანია უნისონი. თავისუფალი დაზღვევა თქვენი სიმშვიდისათვის. მოკლედ ველოდებით სიურპრიზებს საქმიანი დილის ეთერში ტრადიციულად გარემოს ეროვნული სააგენტო კი ასევე ტრადიციულად გვატყობინებთ, რომ ამინდი კვლავ განპირობებული იქნება შავი ზღვის ჩრდილო-დასავლეთიდან მოქმედი შედარებით გრილი და სამხრეთიდან გავრცელებული ცხელი ჰაერის მასების ურთიერთქმედებით. მოსალოდნელი არის დროგამოშვებით ღრუბლიანობის მომატება და უმეტესად უნალექო დღე იქნება. იქროლებს ცვალებადი მიმართულების ქარი. სოხუმში 24 გრადუსი დაფიქსირდება, ბათუმში კი 25. ქობულეთში დღის განმავლობაში მაქსიმალური ტემპერატურა ასევე 25 გრადუსია მოსალოდნელი, ისევე როგორც ფოთში. ქუთაისში 27 გრადუსი იქნება, ზუგდიდში 25, ოზურგეთში 26 და ონში 24. გორში 26 გრადუსი იქნება, ცხინვალში 25 გრადუსამდე გათბება ჰაერი და მარნეულში 28 გრადუსი დაფიქსირდება. რუსთავში ასევე 28 გრადუსი ელოდებიან, ახალციხეში 2 გრადუსის ნაკლებს 26 გრადუსს, ბორჯომშიც 26 გრადუსი იქნება და ბაკურიანში მხოლოდ 19. ახალქალაქში დღის განმავლობაში 17 გრადუსამდე გათბება ჰაერი, სტეფანწმინდაშიც 17 გრადუსი იქნება და თელავში 26. დედაქალაქს რაც შეეხება თბილისში დროგამოშვებით მოიღრუბლება, მაგრამ მაინც უნალექოდ ჩაევის დღე, იქროლებს ცვალებადი მიმართულების ქარიც და დღის განმავლობაში 27 გრადუს ტემპერატურას მიაღწევს. კარს მოგვადგა შემოდგომა ჟონიერი ლამაზი და ოქროსფერი. აგრილდა უკვე საქართველოში. კარგია. მოკლედ ამოვიქოქოთ, ეხლა დრო არის რომ გადავხედოთ საქმიანი დილის დღევანდელ ვიდეო ანონსს. საკმაოდ საინტერესო ბევრი სტუმარი ყავს, სასთავარია. და შემდგომ უკვე მცირედი სარეკლამო ბლოკი, ვიდრე დავიწყებ საუბარს ჩვენს პირველ სტუმრებთან. 19 სექტემბერს დილას საქმიანად იწყებენ ადელა დელატორე, მაგდა მაღრაძე, ჯენერ ედელმანი, თათია ჩაფიჩაძე და მისი სტუმარი ალექსანდრე ტოგონიძე. გვერდდება ლევან სილაგავა, ალექსი პეტრიაშვილი, ნინო ზამბახიძე ირაკლი მერკვილიშვილს მასპინძლობს. დილა საქმიანია ტელე პირველზე. სკოლებში სწავლის დაწყებასთან ერთად, რა თქმა უნდა, სამზად ისი გრძელდება უმაღლეს სასწავლებლებში და განსაკუთრებულიც ექსპო ჯორჯიაში დღეს განსაკუთრებული დღე იქნება. შუადღიდან საზეიმო ცერემონიალ სან-დიეგოს სახელმწიფო უნივერსიტეტი გეგმავს, რომელსაც მისი პრეზიდენტი დაესწრება. საკმაოდ ხალხმრავალი იქნება ეს შეხვედრა და ბევრ საინტერესოსაც გვპირდებიან. 2018 წელს სან-დიეგოს სახელმწიფო უნივერსიტეტმა საბაკალავრო პროგრამებზე საქართველოში 230 სტუდენტი მიიღო და ძალიან ბევრი საინტერესო ისტორია გვაქვს თქვენ
თქვენთვის შემონახული სწორედ ამ ჩარიცხვებიდან გამომდინარე. დღეს კი სტუდიაში მას ვინცლობთ დილა ტორეს, დიეგოს სახელმწიფო უნივერსიტეტის პრეზიდენტს, მაგდა მაღარაძეს, 1000 წლების გამოწვევის ფონდის საქართველოს აღმასრულებელ დირექტორს და ჯენერ ედილმას, 1000 წლების გამოწვევის კორპორაციის ხელმძღვანელს საქართველოში. მოგესალმებით, მადლობა სტუმრობისათვის. მე ყველას წარმატებები მინდა უსურვო, მათ შორის ცალსახად რა თქმა უნდა პირველ რიგში სტუდენტებსაც ძალიან დიდი ამბავია საქართველოში და მიხარია ესეთი წარმომადგენლობა ამ სტუდიაში. ცხადია, სტუმრებთან ინგლისურ ენაზე გავაგზავნებ საუბარს და თქვენთვის ყოველთვის უმაღლესი დონის თარგმანი არის უზრუნველყოფილი. Good morning and thank you for being with us. მოგესალმებით და მადლობთ რომ ჩვენთან ერთად ხართ. ქალბატონო პრეზიდენტო, ქალბატონო მაგდა, ყოველთვის მოხარული ვარ. ხედავთ აქ სტუდიაში, გთხოვთ მოკლედ მოგვიყევით ამ ვიზიტის შესახებ. ჩვენ რა გარკვეული ინტერვიუ გქონდა და გარკვეული ინფორმაცია გვაქვს. ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი დღე უმაღლესი განათლების სექტორისთვის საქართველოში. იმიტომ რომ ჩვენ ყავს ახლა აქ სტუმრად ახალ დანიშნული პრეზიდენტი, ერთ-ერთი ყველაზე დიდი უნივერსიტეტისა შეერთებულ შტატებში. ეს უნივერსიტეტი მუშაობს უკვე საქართველოში 2015 წლის შემდეგ და ის მიზნად ისახავს ადამიანური კაპიტალის განვითარებას მეცნიერების, საინჟინრო და მთელ რიგ სხვა დარგებში. როგორც ვიცით, ადამიანური კაპიტალი ერთ-ერთი ყველაზე დიდი დაბრკოლებაა საქართველოში ეკონომიკური განვითარების მიმართულებით და მთავრობა ცდილობს, რომ ხელი შეუწყოს სხვადასხვა მეცნიერებებში, სხვადასხვა დარგებში კადრების განვითარებაზე, როგორიც არის საინჟინრო, ქიმია, სხვადასხვა მეცნიერებები, მათემატიკა და ჩვენ ძალიან გვეამაყება, რომ დიეგოს სახელმწიფო უნივერსიტეტს უკვე ყავს სადღაც 500 სტუდენტზე მეტი საქართველოში. წელს 230 ყველაზე წარმატებული სტუდენტი, რომელსაც ყველაზე წარჩინებული სტუდენტი, რომელმაც აირჩია დიეგოს უნივერსიტეტი და ეს არის ძალიან კარგი ნიშანი იმისა, რომ უნივერსიტეტი ძალიან კარგად მუშაობს საქართველოში. აქვს ახალი ინფრასტრუქტურა, ჩვენ ვაშენებთ ახალ კამპუსს დიეგოს უნივერსიტეტისთვის თბილისში, ვაკეში და ჩვენ რეაბილიტაცია გავუკეთეთ, ახალი მოწყობილობა, ახალი დანადგარები შევიტანეთ ჩვენს უნივერსიტეტებში, ჩვენს უნივერსიტეტში. როგორც საქართველოს ილიას სახელმწიფო უნივერსიტეტში, ასევე ტექნიკურ უნივერსიტეტში. ეს დახმარება ხორციელდება შეერთებული შტატების მთავრობის დახმარებით, სადღაც 30 მილიონზე მეტი დოლარზე მეტი გადაერცხა საქართველოს შეერთებული შტატებისგან ამ მიზნით და აგრეთვე ამაში თავისი წვლილი შეიტანა აგრეთვე კერძო სექტორმაც, რომელიც დიეგოს სტუდენტებს, უნივერსიტეტის სტუდენტებს აძლევს სტიპენდიებს. ეს არის ბრწყინვალე, თქვენ ხართ პრეზიდენტი უდიდესი უნივერსიტეტისა და მადლობა თქვენს გუნდს, რომელიც დიდ ძალისხმევას ხარჯავს ამ უნივერსიტეტის საქმიანობაში. ეს არის ფანტასტიკური თანამშრომლობა ყველა მონაწილე მხარეებს შორის. ქალბატონმა მაგდამ უკვე აღნიშნა, რომ მთავრობა ღიად მონაწილეობს ამ საკითხში, ვრცლად მონაწილეობს ამ საქმიანობაში, აგრეთვე კერძო სექტორი. მე მინდა თქვენ დაგისვათ კითხვა ამ თანამშრომლობის შესახებ, რატომ არის ეს თანამშრომლობა ასეთი მნიშვნელოვანი წელს, ესე იგი 230 წარჩინებულმა სტუდენტმა ერჩია თქვენი უნივერსიტეტი, ეს ძალიან კარგი მიღწევაა. ეს არის ჩემი პირველი ვიზიტი საქართველოში, ეს არის ულამაზესი ქვეყანა, მშვენიერი ხალხი და მე ძალიან მაღელვებს ეს პროგრამა და ჩვენ მუშაობთ ერთად მთელ რიგ თქვენ ფინანსური ინსტიტუტებთან და აგრეთვე დეკანი არის ძალიან მონდომებული იმისთვის, რომ ეს ინსტიტუტი, ეს უნივერსიტეტი გახდეს
სამაგალითო უნივერსიტეტი და ხელი შეუწყოთ წარჩინებულ სტუდენტებს. მე მხოლოდ 2 თვეა რაც ამ უნივერსიტეტის პრეზიდენტი ვარ. მე მხოლოდ პირველი ქალი პრეზიდენტი ვარ ამ უნივერსიტეტში და ძალიან მიხარია რომ ამდენ გოგონას ვხედავ სტუდენტებს შორის, რაც არის ძალიან საინტერესო. თქვენი სტუდენტები როგორც ესე იგი ძალიან წარმატებული არიან, როგორც ძალიან მაღალი მიღწევები აქვთ, როგორც მეცნიერებებში, აგრეთვე ზოგად განათლებაში და ეს მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ ჩვენ გვჭირდება მომავალი ლიდერები, მომავალი მოქალაქეები, ის ადამიანები, რომლებიც შეიძლება ამ ქვეყნის ლიდერები გახდნენ. ჩემი აზრით, ჩემი მხრიდან მე ვარ ძალიან აღელვებული, ძალიან მოხარული, რომ ეს რა თქმა უნდა ეს უნივერსიტეტი ხელს შეუწყობს და დაეხმარება თქვენს ქვეყანას ამ ამოცანების მიღწევაში. ადამიანები, თითოეული ადამიანი კრიტიკულ როლს ითამაშებს ქვეყნის ინოვაციაში, სხვადასხვა დარგებში, იქნება ეს ტექნოლოგიები, იქნება ეს საინჟინრო თუ სამეცნიერო დარგები. ჩვენ ძალიან მადლობელი ვართ სხვა ინსტიტუტებისა, სხვა ორგანიზაციებისა საქართველოში, რომლებიც თანამშრომლობენ ჩვენთან ამ მიმართულებით. ჩვენ ბოლო ესე იგი კოჰორტი ფაქტიურად ძალიან გამორჩეული იყო ჩვენს უნივერსიტეტში და ჩვენ ძალიან გვაინტერესებს ჩვენი მომავალი ურთიერთობები. ურთიერთობები, ანუ შესაძლებლობები, რომელსაც თქვენ ქმნით სტუდენტებისთვის, ვიდრე ესე იგი სხვა საკითხებზე გადავალ, მინდა ამ შესაძლებლობებზე ვისაუბრო. ეს არის ერთ-ერთი საუკეთესო უნივერსიტეტი კალიფორნიაში, შეერთებულ შტატებში. მინდა გამოვიყენო ეს შანსი თქვენი აქ ყოფნისა და იქნებ გვესაუბროთ აი ამ შესაძლებლობებზე, რომელიც შეიძლება შეექმნათ საქართველოს სტუდენტებს. ერთ-ერთი ყველაზე მნიშვნელოვანი რამ არის გაცვლითი პროგრამები. გუშინ მე ორ ახალგაზრდა ქალბატონს ველაპარაკე, ბიჭებსაც ველაპარაკე, კაცებსაც ველაპარაკე, მაგრამ ეს ორ ქალბატონთან საუბარი იყო ძალიან საინტერესო. ეს არის მშვენიერი შესაძლებლობა მათთვის, რომ მიაღწიოთ ისეთ კვალიფიკაციას, რომ შეეძლოთ კონკურენცია გაუწიონ სხვა სპეციალისტებს მთელი მსოფლიოს მასშტაბით. ჩვენ აგრეთვე ჩამოვაყალიბეთ კარიერის ცენტრი. ჩვენ გვინდა რომ ისეთ სამუშაოებზე, ისეთ სპეციალობებზე, ისეთი სპეციალობები მიიღონ სტუდენტებმა, რომლებიც იქნება აზრიანი, რომელიც გამოადგებათ მათ მომავალში. და მესამე სფერო არის ჩვენი რა თქმა უნდა ამერიკელი სტუდენტების შესაძლებლობა ჩამოვიდნენ საქართველოში. ჩვენ გვყავს უკვე რამდენიმე ასეთი მსურველი. ერთ-ერთი სტუდენტი ჩამოვიდა მხოლოდ ერთი სემესტრით და მოინდომა დარჩენილიყო მთელი წლის განმავლობაში, იმიტომ რომ მან ძალიან მოეწონა აქ მან შეხედა საქართველოს როგორც ძალიან მნიშვნელოვან ქვეყანას მომავალი განვითარებისთვის, თავისი სამოვალო კარიერისთვისაც. მან ძალიან ბევრი მეგობარი შეიძინა აქ. ჩვენთან სადღაც ჩვენი სტუდენტებიდან სადღაც 14 სტუდენტმა ყველაზე მაღალი ქულები მიიღო ქვეყანაში. ანუ ერთი სემესტრით ჩამოვიდა ამერიკელი სტუდენტი და მოინდომა მთელი წლის განმავლობაში აქ დარჩენა. კი ეს მშვენიერი შესაძლებლობა ჩვენი სტუდენტებისთვისაც. მე მინდა აგრეთვე ხაზი გაუსვა აი ამ კოორდინაციას ყველა მონაწილე მხარეს შორის, თქვენი ოფისის მთავრობის, სამთავრობო უწყებების და კერძო სექტორის და რა თქმა უნდა მე ვიცი რომ ეს მუშაობა გაგრძელდება მომავალშიც, მაგრამ ვინ არიან ის მონაწილე მხარეები, რომლებიც მომავალშიც მონაწილეობას მიიღებენ ამ ვინ შეიძლება მოვიწვიოთ ახალი მონაწილეები, ვინც ამ
ძალისხმევაში და თანამშრომლობაში მიიღებენ მონაწილეობას. მადლობთ ამ შეკითხვისთვის. Joining us here in Tbilisi, it's such an honor to have you here for this convocation. ძალიან ჩვენ ძალიან აღელვებული ვართ, ძალიან მოგწონს აქ არსებული სიტუაცია. უპირველეს ყოვლისა და ჩვენ ძალიან კარგი თანამშრომლობა გვაქვს ათასწლეულის გამოწვევის ფონდთან და საქართველოს მთავრობასთან, მთელ რიგ უნივერსიტეტებთან, აგრეთვე საქართველოს ტექნიკურ უნივერსიტეტთან, თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტთან, მათ ამ სამი უნივერსიტეტის რექტორებთან და ლექტორებთან და რა თქმა უნდა კერძო სექტორის პარტნიორებთან, რომელთა მხარდაჭერა ძალიან მნიშვნელოვანია ქართველი სტუდენტებისთვის. მთავრობა ძალიან ხშირად იცვლება საქართველოში, მაგრამ პროექტი გრძელდება წლიდან წლამდე და მისი მუშაობა არ გაჩერებულა, იმიტომ რომ ჩვენ გვაქვს შედეგები, ჩვენ გვაქვს მონდომებული სტუდენტები, 230 სტუდენტი პირველი წლისთვის, ეს არის ძალიან კარგი შედეგი. კი, ამ წელს სან-დიეგოს უნივერსიტეტმა მიიღო 230 სტუდენტი, ახლა ჯამში გვყავს 550 სტუდენტი და ამ პროექტის მდგრადობა ძალიან მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ ეს არ არის 2-3 წლიანი პროექტი, ეს არის გრძელვადიანი პროექტი, როგორც აღნიშნა ქალბატონმა პრეზიდენტმა. ადამიანური კაპიტალი ნებისმიერი მთავრობისთვის პრიორიტეტია, ეს პრიორიტეტია საქართველოს მთავრობისთვის, ეკონომიკური ზრდისთვის, კერძო სექტორისთვის საქართველოში. ამიტომ ჩვენ ვთვლით, რომ ეს ადამიანური კაპიტალის ამოცანა მიზანი გაგრძელდება საქართველოში და სხვა პროექტები, რომლებიც დაფინანსდება შეერთებული შტატების მთავრობის მიერ, მათ შორის ათასწლეულის განვითარების ფონდის მიერ გაგრძელდება. ჩვენ დასახული გვაქვს მიზნად გავავითაროთ ადამიანური კაპიტალი საქართველოში. გაქვთ თუ არა თქვენ რაიმე დაგეგმილი შეხვედრები მთავრობის წარმომადგენლებთან? კი, ჩვენ გვაქვს დღეს ძალიან მნიშვნელოვანი ღონისძიება. ეს არის პირველი, ესე იგი, ცერემონიალი, საზეიმო ცერემონიალი. პრემიერ-მინისტრი დაესწრება ამ ცერემონიალს, აგრეთვე განათლების, სპორტის, მეცნიერების მინისტრი, კერძო სექტორის მონაწილეები, სტუდენტები და მათი მშობლები. მე მოუთმენად ველი ამ შესაძლებლობას. კომუნიკაცია არის ძალიან მნიშვნელოვანი შეერთებული შტატების კამპუსებში და მთლიანად უნივერსიტეტში, ამიტომ ჩვენ გვაქვს ახლა ეს განსაკუთრებული ცერემონიალი, რომლის დროსაც სტუდენტები, ასე კი, ეს რაც ხელს შეუწყობს იმას, რომ ეს სტუდენტები გაერთიანდნენ და ერთმანეთს დაუახლოვდნენ და გახდნენ ჩვენი უნივერსიტეტის ერთიანი წევრები, ერთიანი გუნდის წევრები. სამწუხაროდ პრემიერ-მინისტრი არის შეერთებულ შტატებში, თუმცა ის ნამდვილად დაესწრებოდა ამ ცერემონიალს, აქ რომ ყოფილიყო. დიდი მადლობა თქვენი მობილიზებისთვის. სან-დიეგოს სახელმწიფო უნივერსიტეტის პრეზიდენტი, მაგდა მაღრაძე, ათასწლეულის გამოწვევის ფონდის საქართველოს აღმასრულებელი დირექტორი და ჯენერ ედელმანი, ათასწლეულის გამოწვევის კორპორაციის ხელმძღვანელი საქართველოში. მილენიუმის მიმართულებებზე და კიდე ბევრი კითხვები მაქვს და მაინტერესებს სიახლეები, რასაც ეს პროექტი ახორციელებს საქართველოში, მაგრამ დღევანდელი სტუმრობა, რომელსაც სულ რამდენიმე წუთში ნახავთ უკვე ატვირთულს BM.G-ზე, ნამდვილად ღირს, რომ მხოლოდ ამ თემით შემოვიფარგლოთ, მით უმეტეს ყოველთვის გვაქვს იმედი, რომ მაგდა მაღრაძე და მისი კოლეგები გვესტუმრებიან ამ სტუდიაში. ეხლა კი შემდეგი თემის დრო არის, რომელსაც ანა წარმოგიდგენთ. წარმოგიდგენთ ის ჩამლათვალი, რომელიც ექსპერტებმა შეადგინეს და პრინციპში ტოპ 5 ქვეყნის ხუთაულია, სადაც ყველაზე მეტი ისეთი ლიდერი ადამიანი ცხოვრობს, რომელთა ქონებაც $30 მილიონ მეტია. ნახოთ Forbes-ის რეიტინგი.
კანადა იმ ქვეყნებიდან ერთ-ერთი აღმოჩნდა, სადაც ყველაზე მეტი მდიდარი ადამიანი ცხოვრობს. ქვეყანა მაღალანაზღაურებადი სფეროების სიმრავლითაა ცნობილი, საიდანაც დასაქმებულები დიდი თანხების მობილიზებას ახერხებენ. Forbes-ის მონაცემებით კანადას 46 მილიარდერი ყავს. მათ შორის კი ყველაზე მდიდარი 25 მილიარდი ამერიკული დოლარით დევიდ ტომსონია, რომლის სიმდიდრის მთავარი წყარო მედია ბიზნესია. მეოთხე ადგილი კი გერმანიას ერგო, სადაც კანადასთან შედარებით არანაკლები რაოდენობის მდიდარი ადამიანი ცხოვრობს. ქვეყანაში ტექნოლოგიური სფერო განსაკუთრებით განვითარებულია. ამასთან საქონელბრუნვის მოცულობით ეს ქვეყანა მთელ მსოფლიოში მესამე ადგილს იკავებს. გერმანიაში განსაკუთრებით მაღალანაზღაურებადი ქალების რიცხვი გაიზარდა. 2017 წელს მდიდარი ადამიანების რიცხვი 35,000 იყო, რაც წინა წელთან შედარებით 13,7%-ით მეტია. ქვეყანა კი, რომელიც მესამე ადგილს იკავებს მსოფლიოში სიახლეებისა და ინოვაციების სიმრავლითაა ცნობილი. ეს იაპონიაა, სადაც მოსახლეობა ქვეყნის სწრაფ განვითარებას ყველაზე მეტად უწყობს ფეხს. შესაბამისად, მათი შემოსავლებიც დღითი დღე იზრდება. იაპონიას ჩინეთი მოსდევს, რომელიც საერთო რეიტინგში მეორე ადგილზე გავიდა. კვლევის თანახმად სახელმწიფოში დაახლოებით 26,000 ადამიანი ცხოვრობს, რომელთა შემოსავლების საგრძნობლად მაღალია. საინტერესოა ისიც, რომ ეკონომიკის სწრაფი ტემპით განვითარების კვალდაკვალ მდიდარი ადამიანების რიცხვი სულ უფრო იზრდება. სიის სათავეშია ამერიკის შეერთებული შტატები. აღმოჩნდა, რომ მთელი მსოფლიოს შეძლებული ადამიანების 31% სწორედ ამ ქვეყანაში ცხოვრობს. ძლიერი ეკონომიკა, აქტიური პოლიტიკური ცხოვრება, ინოვაციებისა და სამეცნიერო მიღწევების სიმრავლე. ეს ის მნიშვნელოვანი საკითხებია, რომელიც საბოლოო ჯამში ამერიკაში ცხოვრების მაღალ ხარისხს უზრუნველყოფს. აუდიტის სამსახურმა ეკონომიკის სამინისტროში გაცემულ დანამატებთან დაკავშირებულ ეჭვებზე დაწერა. ეჰოვეის ფესტივალზე 11,394 ბილეთი გაიყიდა. რესპუბლიკურ საავადმყოფოში სახელმწიფო აუდიტის სამსახური შედის. ბიზნესი ახლებები დაუბრუნდით საქმიანი დილის ეთერში. აუდიტის სამსახურმა ეკონომიკის სამინისტროში გაცემულ დანამატებთან დაკავშირებით ეჭვები გამოთქვა. უწყებაში აღნიშნავენ, რომ დანამატების გაცემისას აუცილებელია მიზეზების დეტალური დასაბუთება. დანამატების გაცემის დროს მიზეზებზე უნდა იყოს დასაბუთებული კანონის მიხედვით, კანონმდებლობით კი შესაძლებელია დანამატის გაცემა ზეგანაკვეთური მუშაობისთვის, ასევე დასვენების და სადღესასწაულო დღეებში მუშაობისთვის. მთავარ კითხვის ნიშანს კი სწორედ საფუძველი წარმოადგენდა, რადგან ვფიქრობთ, რომ უფრო მეტად უნდა ყოფილიყო ჩაშლილი და დასაბუთებული ეს მიზეზები, აღნიშნავენ აუდიტის სამსახურის ეკონომიკური საქმიანობის სფეროს აუდიტის დეპარტამენტში. გარდა ამისა, როგორც თორნიკე შერმადინი ამბობს, მსგავსი შემთხვევები სხვადასხვა უწყებებთან უკვე გამოვლენილია, სადაც შესაბამისი რეკომენდაციებიც გაიცა. საქართველოს ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების სამინისტროს 2017 წლის ფინანსური აუდიტის ანგარიშის მიხედვით, სამინისტროს სისტემაში თანამშრომლებზე 2017 წელს შრომის ანაზღაურების მუხლით ჯამში გაწეულია 26,965,942 ლარის ხარჯი, მათ შორის 3,926,265 ლარი დანამატია. 23-დან 26 აგვისტოს შუალედში ანაკლიაში ეჰოვეის ფესტივალზე 11,394 ბილეთი გაიყიდა. ვიზიტორთა უმრავლესობა 9,476 მსმენელი საქართველოდან იყო. ეჰოვეის ელექტრონული ფესტივალი მსოფლიოს 70 ქვეყნის მოქალაქის სტუმრობით დასრულდა. მათი უმრავლესობა კი ირანის, რუსეთის და აზერბაიჯანის მოქალაქეები იყვნენ. 8,200-მა მელომანმა ბილეთი ონლაინ შეიძინა და მათი 54% მოდის ტიკეტჯის კლიენტურაზე, მათ შორის 708 ბილეთი გაიყიდა ირანის მოქალაქეებზე, 273 რუსეთის, ხოლო 112 აზერბაიჯანის მოქალაქეებზე. ჯამში უცხოელებზე 1918 ბილეთია მხოლოდ გაყიდული. ფესტივალი კი სახელმწიფო პროგრამის ჩექინ ჯორჯიას ფარგლებში დაფინანსდა. რესპუბლიკურ საავადმყოფოში საპარტნიორო ფონდის მოთხოვნით სახელმწიფო აუდიტის სამსახური შედის.
საავადმყოფო საფინანსო სამეურნეო საქმიანობის სახელმწიფო მაკონტროლებლის შესწავლის აუცილებლობა შესაძლო დარღვევები და არასწორი მენეჯმენტი გახდა. კლინიკის მფლობელი საპარტნიორო ფონდის ცნობით საერთაშორისო აუდიტორული კომპანია ბეიკერ ტილის მიერ ჩატარებული აუდიტორული შემოწმების შედეგად ნიკოლოზ ყიფშიძის სახელობის ცენტრალური საუნივერსიტეტო კლინიკა, ანუ იგივე რესპუბლიკური საავადმყოფო ფინანსური მდგომარეობის საბოლოო შეფასებისათვის მომზადება შეუძლებელი გახდა. მიზეზად კი სწორედ კლინიკაში არსებული საფინანსო და სამეურნეო საქმიანობასთან დაკავშირებული დარღვევები და არასწორი მენეჯმენტი დასახელდა საპარტნიორო ფონდის შვილობილი კლინიკების განვითარების კომპანიის და ცენტრალური საუნივერსიტეტო კლინიკების შიდა აუდიტის სამსახურის მიერ მომზადებულ არაერთ რეკომენდაციაში კლინიკაში არსებული დარღვევების გამოსწორების მიზნით. კლინიკის დირექტორს ავთანდილ იმედაძეს რამდენჯერმე მიეცა ასევე ვადა ხარვეზების გამოსასწორებლად და ფინანსურ მენეჯმენტთან დაკავშირებული საკადრო გადაწყვეტილებების მისაღებად. თუმცა მათი უმრავლესობა კლინიკის მენეჯმენტის მხრიდან რეაგირების გარეშეა დარჩენილი. ამ დროისთვის კლინიკის დირექტორის მიერ არ ხდება იმ ღონისძიებების გატარება, რომელიც ვითარება შეცვლიდა და სწორედ აქედან გამომდინარე ფონდმა მიიღო გადაწყვეტილება, რომ საკითხის შესასწავლად სახელმწიფო აუდიტის სამსახურს მიმართონ აღნიშნავენ თავად საპარტნიორო ფონდში. ბიზნეს ომბუდსმენი ირაკლი ლექვინაძე ტელეკომპანია იბერიას ირგვლივ განვითარებულ მოვლენებს გამოეხმაურა და მან მედიასთან საუბრისას განმარტა, რომ ჩანაწერების ავთენტურობა უნდა გაირკვეს, რადგან მოცემულ სიტუაციაში მეტი სიცხადეა საჭირო. როგორც ლექვინაძე ამბობს, კომპანია ომეგას სახელმწიფოს მიმართ გარკვეული ვალდებულებები გააჩნია. თამბაქოს მოხმარების კუთხით დაწესებული შეზღუდვები, აკრძალვები და სანქციები კი მსუბუქდება. კერძოდ, თამბაქოს კონტროლის შესახებ კანონში დაგეგმილი ცვლილებების მიხედვით იხსნება შეზღუდვა უმაღლესი საგანმანათლებლო, პროფესიული, სამედიცინო და ფარმაცევტული დაწესებულებების საკუთრებაში არსებულ ტერიტორიებზე თამბაქოს მოხმარებასთან დაკავშირებით. გარდა ამისა, გამონაკლისის სახით თამბაქოს მოწევა დასაშვები იქნება სათამაშო აპარატების სალონში, რომლის მოწყობის ნებართვისათვისაც დადგენილია სანებართვო მოსაკრებლის განაკვეთი არანაკლებ 200,000 ლარის ოდენობით. თამბაქოს მოწევა კი დასაშვები ხდება ასევე პროფესიული თეატრის მუდმივი სარგებლობისათვის განკუთვნილ შენობა-ნაგებობაში, მხოლოდ მსახიობის მიერ სპექტაკლის მიმდინარეობის დროს, რეჟისორის შემოქმედებითი ჩანაფიქრის განხორციელებისათვის. ქართული ცხვრის ფასი 30-40 ლარით გაიზარდა. დაახლოებით აღნიშნულია BMG-სთან საუბარში მეცხოველთა ასოციაციის ხელმძღვანელის ბექა გონაშვილის მიერ. ის ამბობს, რომ ზრდასრული ცხვრის ფასი, რომელიც 30-35 კილოგრამის წონის არის, 220-დან 230 ლარამდე ღირს, ამის მიზეზი კი ცხვარზე გაზრდილი მოთხოვნაა. 2019 წლის 2 აპრილს ქუთაისის საერთაშორისო აეროპორტიდან გდანსკის მიმართულებით რეგულარული ავიამიმოსვლა დაიწყება. საპორტო ქალაქი გდანსკი იქნება რიგით მეოთხე მიმართულება, სადაც ქუთაისის საერთაშორისო აეროპორტიდან პოლონეთის მიმართულებით და პირიქით ავიარეისები შესრულდება. გადაწყვეტილება ამის შესახებ ეკონომიკის და მდგრადი განვითარების სამინისტრო საქართველოს აეროპორტების გაერთიანებამ უნგრულ დაბალ ბიუჯეტიან ავიაკომპანია ვიზიართან თანამშრომლობის შედეგად მიიღო. ახალი მიმართულება კი ერთადერთი პირდაპირი რეისი იქნება, რომელიც ქუთაისსა და საპორტო ქალაქს ერთმანეთთან დააკავშირებს. ბილეთების შეძენა ავიაკომპანიის ვებგვერდზე უკვე შესაძლებელია. ბათუმის საზღვაო ნავსადგური ტვირთბრუნვის ზრდაზე აფიქსირებს მონაცემს და მათი ცნობით 8 თვეში ნავსადგურში 791,125 ტონა მშრალი ტვირთია გადამუშავებული, რაც 324,725 ტონით მეტია, ვიდრე 2017 წლის ამავე პერიოდში გადატვირთული მოცულობა. დადებითი დინამიკის მაჩვენებელი ტვირთების მოცულობა ჯამურად გაზრდილი არის 317,587 ტონით და ამ მატებიდან 37% ამონიუმის გვარჯილას დამატებითმა მოცულობებმა უზრუნველყო, გაზრდილი ასევე ლითონის პროდუქციის მაჩვენებლებიც 42%-ით და ასევე ლამინატი 29%-ით. თხევადი ტვირთის შემთხვევაში აქ ზეთი იგულისხმება 9%-იანი ზრდა არის. გადასამუშავებელი ტვირთების სიაში ასევე სოიუა დამატებული.
ანაკლის სპორტში კი ათენა დასაქმდა. უდიდესი გემი მითოლოგიური ღმერთის სახელით მშენებარე ქალაქში პორტისთვის ნაპირის დაღრმავების სამუშაოები დაკავდება. ქალაქის მშენებლობა, პორტი და ათენა ერთად შესაძლოა ზღაპრულ ისტორიასაც გაგონებდეთ, მაგრამ ფაქტია, გემი ათენას გამოყენებით ანაკლის სპორტისთვის ზღვის დონიდან 5 მილიონ კუბურ მეტრამდე ქვიშა უნდა ამოიღონ და ნაპირზე გადმოიტანონ. საზღვაო მშენებლობას საერთაშორისო ტენდერში გამარჯვებული ერთ-ერთი ლიდერი კომპანია საზღვაო ინფრასტრუქტურული მიმართულებით ვანოორდი ჩაატარებს ათენას პირველ სიგნალს. შავი ზღვის სანაპიროზე BMG-ს გადამღები ჯგუფი რა თქმა უნდა დახვდა და რა თქმა უნდა ელენე კვანჭილაშვილის და ბუნა ფუნდაძის სიუჟეტი უნდა ვნახოთ. გემი ათენა ანაკლის ნაპირს მოადგა, რაც იმას ნიშნავს, რომ ანაკლიაში დაღრმავების სამუშაოები უკვე იწყება. მე ხელში მიჭირავს ანაკლის კონსორციუმის მიერ მომზადებული მთავარი გზავნილები, რომლებიც დღეს პრეზენტაციაზე აქ შეკრებილ მოსახლეობასაც დაურიგდა. სულ რამდენიმე რიცხვს ამოვიკითხავ. პირველი ქვეყნის მთლიან შიდა პროდუქტში ანაკლის სპორტი შეიტანს 1,2%-დან 1,5%-მდე კონტრიბუციას. ასევე პირველი ფაზის ინვესტიცია იქნება 600 მილიონი ამერიკული დოლარი, სულ დასაქმდება 1500 ადამიანი და ოპერირების პირველი ფაზის განმავლობაში დამატებული ღირებულება, რომელიც აქ შეიქმნება, იქნება 500 მილიონის დოლარის ფარგლებში, ხოლო 10 წლის განმავლობაში იქნება 1 მილიარდი, ხოლო ჯამში მთლიანი ყველა ფაზის დასრულების შემდეგ ის მიაღწევს 60 მილიარდ ამერიკულ დოლარს. ეს შთამბეჭდავი რიცხვები რეალობად რომ იქცეს, ანაკლის სპორტის მშენებლობის პირველი და შემდეგ კიდევ 8 ფაზა უნდა დასრულდეს. ანაკლის სანაპიროსთან ახლოს ღრმაწყლოვანი პორტის საზღვაო სამუშაოების მწარმოებელი გემის ათენას გამოჩენა კი იმის სიგნალია, რომ დროის ათვლა დაიწყო. ათენა მსოფლიოში უდიდესი დამღრმავებელი გემია. მისი სახელწოდება საზღვაო ინფრასტრუქტურული კომპანია ვანორდის ტრადიციის გაგრძელებაა. ჰოლანდიური კომპანია თავის გემებს, როგორც წესი, ბერძნული და რომაული მითოლოგიის გმირებისა და ღმერთების სახელებს არქმევს. ბერძნების ღმერთი ათენა არა მხოლოდ სიბრძნის, არამედ ომის ღმერთიც არის, როგორც ჩანს ამართლებს. ანაკლის სპორტის საზღვაო სამუშაოებისთვის გამოცხადებულ საერთაშორისო ტენდერში სწორედ ვანორდმა გაიმარჯვა. კონკურენტულობა არც თავად ათენას აკლია. ადვილად შეუძლია დაამუშაოს ყველაზე რთული, თუნდაც ქვიანი ზედაპირი და ის 32 კილომეტრის სიღრმემდე დააღრმავოს. ათენას ანაკლიაში მცხვიდან სულ 5 მილიონ კუბურ მეტრამდე ქვიშის ამოღება დასჭირდება, რაც საბოლოო ჯამში 16 მეტრის სიღრმეს უზრუნველყოფს. ამ ეტაპზე 110 ჰექტარი ფართობის ტერიტორია გასუფთავებულია და ქვიშის მისაღებად მზად არის. თუმცა ამ პროცესს გამართული სადრენაჟე სისტემა და უკვე ნაპირზე მოდერნიზებული მძიმე ტექნიკა სჭირდება. სწორედ ამიტომ ტერიტორიაზე დამონტაჟებულია 2,5 კილომეტრის სიგრძის წყალზე მოტივტივე მილები, ვერტიკალური დრენაჟებიც, რომელთა ჯამური სიგრძე 3500 კილომეტრს უდოლდება. ასევე აშენებულია 10 კილომეტრის სიგრძის დამბა ზღვიდან ამოღებული დიდი რაოდენობით ქვიშის დასაკავებლად და 2,5 კილომეტრის სიგრძნის სამელიორაციო არხი. ეს არის უპრეცედენტო მასშტაბის პროექტი, რამე თუ პრაქტიკულად ბოლო კარიბჭეს აზიასა და ევროპას შორის ჩვენ ხსნით ყველა იმ გემისთვის, რომლის 75%, რომელიც დღეს შავ ზღვაზე იმყოფება, ვერ ახერხებს საქართველოს ტერიტორიულ წყლებში და პორტებში შემოსვლა. პროექტი ანაკლია, ეს არის საქართველოსი ძალიან დიდი მნიშვნელობის პროექტი. საქართველოს ესეთი ზომის პროექტები ბევრი არა აქვს და არც ექნება. ჩვენ უნდა ბოლო-ბოლო ავითვისოთ ჩვენი გეოგრაფიული მდებარეობის სრული პოტენციალი, რომ გავხდეთ ლოგისტიკური ჰაბი. ფიქრობ, ეს პორტი საქართველოს ნამდვილად სჭირდება. ის მნიშვნელოვანი კარიბჭე გახდება აღმოსავლეთიდან დასავლეთის მიმართულებით. თუ გავითვალისწინებთ პორტის და იმ გემების ზომას, რომელსაც ის მიიღებს, დამატებული ეკონომიკური ღირებულება, რომელიც აქ შეიქმნება, იქნება მნიშვნელოვანი როგორც ადგილობრივი მოსახლეობისთვის, ასევე მთელი ქვეყნისთვის. 2021 წლისთვის ანაკლის სპორტმა 1 მილიონამდე კონტეინერი და 1,5 მილიონი ტონა მშრალი ნაყარი ტვირთის გატარება უნდა შეძლოს. სანამ თქვენ ტკბებოდით ათენას შემოსვლით ანაკლიაში მომავლის ქალაქით, მე ბიზნეს სიახლეებს გაცნობდით და გიორგიც მისმენდა, იმედია, ინი ლონგურაშვილი და ბექა ბაციკაძე ბურთით შემოვწვივდნენ სტუდიაში. ნუ ამ სტუდიას არ ვუჩვით, მაგრამ არ მგონია, რომ ცალკარა მაინც მოასწრონ, რომ ითამაშონ და მოახერხონ, ისე რომ თან არაფერი დააზიანონ, რა თუნდაც ბურთი ამ დილაუთენია საქმიანი დილაში, ამას თვითონ გვეტყვია ნინი ბექა. ზაზა აბაშიძეც არ არის. ზაზაც არ არის.
მაგრამ ნინი ხო სადაც BMG-ის სახელით აგერ აქედან არ ვიცი ხო პალერმოში არიან თუ ტორინში მოკლედ ზადასდან უცას ულოცავთ გაბედნიერებას ბედნიერი ოჯახობა და ბედნიერი დღეები ზაზა აბაშიძეს და არჩეულებრივ უცას და ეხლა კი ზაზა გაექცა არა ზაზა ნაწილობრივ აქ არის იმიტომ რომ ბურთი ზაზა გახსოვთ ალბათ რომ დაარტყა და პირდაპირ ვოლიერს ჩააგდო ზაღლის და შემდეგ ეს ბურთი კამინაზღაურა მისი დარტყვა და ნაწილობრივ ეხლა ზაზაც ჩვენთან ერთად არის. ანუ ბურთი შემოტანის მიზეზი, მთავარი მიზეზი მარტივია რომ ფეხბურთზე უნდა ვისაუბროთ, გუშინ ჩემპიონთა ლიგა დაიწყო, მაგრამ ამჯერად მსოფლიოს ჩემპიონატზე მინდა მოგიყვეთ იმ შემოსავალზე, რომელსაც საფეხბურთო კლუბები მხოლოდ იმიტომ იღებენ, რომ ფეხბურთელს მსოფლიოს ჩემპიონატზე ეროვნულ ნაკრებში უშვებენ. მაგალითად ავიღოთ ანტუან გრიზმანი, რომელიც ესპანური მადრიდის ატლეტიკოს ფეხბურთელია, FIFA ესპანურ კლუბს მხოლოდ იმაში უხდის ფულს, რომ საფრანგეთის ნაკრები მსოფლიოს ჩემპიონატზე ასპარეზობს, ну ცხადია გრიზმანი ნაკრების წევრია. შესაბამისად, რაც მეტი ფეხბურთელი იქნება, ვთქვათ, მადრიდის ატლეტიკოდან მუნდიალის მონაწილე, ნაკრებში მით უკეთეს ფინანსურ სარგებლოს ნახავს კლუბი, თუმცა ფინანსები მხოლოდ მოთამაშეების რაოდენობაზე არაა დამოკიდებული, არის კიდევ ერთი მნიშვნელოვანი დეტალი, რამდენად შორს წავა ეროვნული ნაკრები მსოფლიოს ჩემპიონატზე. ეხლა ერთი წუთი, ანუ რას ამბობ, რომ საქართველოს ნაკრები რომ მსოფლიოს ჩემპიონატზე მოხვდეს და მისი ფეხბურთელები ქართულ კლუბში თამაშობდნენ, FIFA ამ კლუბებს ერთ ფეხბურთელზე ერთ დღეში 8500 ევროს გადაუხდის? ანუ სწორად გავიგე, შენი ხო, ხე არ არის სადმე დავაკაკუნო, ეხლა თვალი არ ეცი საქართველოს ნაკრებს. რაღა უნდა ეცეს, მაგრამ ჩამოვიყვა საერთოდ და აკაკუ. ეს ობდანი ექსპერტი და მოაზროვნე საერთოდ ჭირდება დაკაკუნება, იმიტომ რომ ესე გამოდის, რომ ჩვენ ნაკრები თუ მოხდომს მსოფლიოს ჩემპიონატზე, ჯერ მოსახვედრი ვართ იქ და ევროებს უკვე მერე დავითვლით, ცხადია ჩვენს გადაგვიხდიან გამონაკლისები არ ვიქნებით. გადახდის გრაფიკი კი ჩემპიონატის დაწყებამდე 2 კვირით ადრე ირთვება და როგორც ნინი თქვა, ეს 8500 ევროს შეადგენს ყოველდღურად, იქამდე ირიცხება ეს ფული ანგარიშზე, ვიდრე ნაკრები ჩემპიონატს გამოეთიშება. ანუ ჩავერთვები და გამოდის, რომ კლუბები საკუთარი ფეხბურთელების მუნდიალიზე გაშვებით, გამოტოვებული ვარჯიშებისა თუ სხვა დისციპლინარული დღის წესრიგის გაცდენისა საკმაოდ მსუყე ფინანსურ სარგებლოს ნახულობენ. ხო, პრინციპში უფრო რესურსის გაქირავებას გავს კლუბს აქვს კონტრაქტი ფეხბურთელთან, იმიტომ რომ გაუშვეს ის ეროვნულ ნაკრებში. ნუ ეს შეთანხმება FIFA-სა და უკვე ჩემპიონატების მესვეურებს შორის და მათ შორის UEFA-ს შორის შესაბამისად FIFA ამ შემთხვევაში გადამხდელი უფრო გაქირავებას გავს. მხოლოდ ჯგუფურ ეტაპზე გასამართი თამაშებს თუ ჩავთვლით, ანუ გარანტირებულ თანხას, რასაც გუნდები აუცილებლად მიიღებენ, მაშინ 10 ყველაზე შემოსავლიანი კლუბის ჩამონათვალიც შეგვიძლია რომ გავაკეთოთ. კარგი, მოდი ახლა ამაში მე დაგეხმარები. იმ კლუბების მადლობა. იმ კლუბების ათეული, რომლებიც მსოფლიო ჩემპიონატიდან ყველაზე მეტ შემოსავალს იღებენ, ეს არის პირველ ადგილზე მადრიდის რეალი 3.973.600 ამერიკული დოლარით, მანჩესტერ სიტი ასევე 3.791.500, ჩელსი 3.522.800, ცოტა მიჭირს ამ მილიონებზე საუბარი, ბარსელონა 3.192.900, პარის სენ-ჟერმენი 3.167.300, ტოტენჰემი 3.107.700, მანჩესტერი 2.727.400, მერვე ადგილზე არის მონაკო 2.661.200, მიუნხენის ბაიერნი 2.526.400 და მეათე ადგილი არის ლონდონის არსენალი 2.880.400 ამერიკული დოლარი. ხო, საკმაოდ თანხებია. მსოფლიოს 2018 წლის ჩემპიონატი, როგორც იცით, საფრანგეთის ნაკრებმა მოიგო, შესაბამისად მათ 7 შეხვედრის ჩატარება მოუწიათ, ასევე 7 შეხვედრა ჩაატარეს ფინალისტებმა ხორვატიამ და მესამე ადგილისთვის შეხვედრის მონაწილეებმა ბელგიამ და ინგლისმა, ამიტომ სწორედ ამ ნაკრებების ფეხბურთელები დაბრუნდნენ საკუთარ კლუბებში ყველაზე სავსე ქისებით. და ქართული კლუბებისთვის თანხა ნამდვილად შთამბეჭდავია, მაგრამ FIFA-სგან ჩარიცხული ანაზღაურება ევროპული კლუბებისთვის მაინც სასაცილოდ ჟღერს, მაშინ როცა საშუალო დონის ფეხბურთელის სატრანსფერო ფასი 30-40 მილიონი ამერიკული დოლარია და ამაში მაყურებელს გამოუწყდები, რომ ეს შენგან გუშინ გავიგე და ხო, ხაზია, იმიტომ რომ მადრიდის რეალისტვის, მანჩესტერ სიტისთვის, იუნაიტედისთვის, ნებისმიერ სხვა კლუბისთვის, ვინც ამ ათეულშია შესული, რამდენიმე მილიონი, არ ვიცი, რა შევადარო, გუშინ ბევრი ვიფიქრე სხვათა შორის, აი რა, რამდენიმე მილიონი, რა ბოლოს მაინც ცნობილი გამოთქმა, რომ აი მზესუმზირის ფულია, იმიტომ რომ 3 მილიონი მათთვის არაფერს არ ნიშნავს, იმხელა ტრანსფერებს ახორციელებენ 100 მილიონიანს და 200 მილიონიანს და ასე შემდეგ პარი სენ-ჟერმენი მითუმეტეს. კარგი, მილიონებით დავიწყეთ საუბარი, მოკლედ ფეხბურთი ერთი დიდი ბიზნესია და მოდი ჩვენ ნამდვილ ქართულ და მომგებიან ბიზნესს მივხედოთ.
მოგესალმებით. შემოსავალი 30-40 მილიონამდე ვერ აღწევს, მაგრამ შაურმის ბიზნესი, როგორც ამბობენ, მფლობელებისთვის შემოსავლიანი საქმეა. განსაკუთრებით ისეთ ადგილებში, სადაც მომხმარებელი მათ ყიდვას ხარისხის თუ უბრალოდ ხელსაყრელი მდებარეობის გამო ხშირად ირჩევს. ასეთი ადგილი ცინცაძის ქუჩაა, ყოფილი საბურთალოს ქუჩა, იყო უпростоრად ერთი თვის წინ დაწყებულმა საგზაო სარეაბილიტაციო სამუშაოებმა კი როგორც ჩანს შაურმის მოყვარულებს მადა დააკარგვინა და ბიზნესაც დროებით ან ხანგრძლივად პაუზა აღებინა. მოდი ვნახოთ ჩემი მიერ მომზადებული სიუჟეტი. რატომ დაიხურა საბურთალოს ქუჩაზე საშაურმეები? ამ კითხვაზე პასუხის მისაღებად საქმიანი დილა ეგრეთ წოდებულ შაურმების ქუჩაზე მივიდა. აქ შაურმის დიდი არჩევანი ხვდებოდა სწრაფი მოყვარულებს, თუმცა ბევრი მიზეზის გამო ამ ადგილს ეს ხიბლი დაეკარგა. ბიზნესის ჩავარდნა ერთის მხრივ ქირის გადაუხდელობამ და მეორეს მხრივ გზების რეაბილიტაციამ გამოიწვია. თუმცა არსებობს ერთი საშაურმე, სადაც მუდმივად რიგია, ისიც ქუჩის დასაწყისში, იქ, სადაც მეტნაკლებად მოხერხებადია მიღწევა. სამუშაო პროცესის გამო მომხმარებლები შეგიძლიათ? არა. ეხლა ისედაც არ არის ხალხი ზაფხულის პერიოდი, როა სკოლასთან დაიწყო და მაინც არ იყო მთელი ზაფხული და დიდად არ შეუძლია. საბურთალოს ქუჩაზე სამ საშაურმეს მუდმივად ჰყავდა კლიენტი. დღეს მხოლოდ ერთი ფუნქციონირებს. საქმიანი დილა შეეცადა გაერკვია დახურვის მიზეზი, თუმცა უშედეგოდ მეპატრონებს ვერც ტელეფონით დაუკავშირდით. აბონენტს დროებით ვერ დაუკავშირდებით. მოგვიანებით ცადეთ. არ ვიცი, შემიძლია გზის გულზე იქნება, აბა მეტი რაზე. ერთი თვის დაკეტილება გზებს უვაგებე. ერთი თვე არაც დაკეტილები არიან? ეს გამოიწვია ქირის ზდამ და ძირითადად იყვნენ აქ ჩამოსულები. ამ ქუჩაზე ბიზნესისთვის ხელსაყრელი ლოკაცია მხოლოდ საშაურმეებისთვის არ იყო. აქ საცხობებსაც მუდმივად თავის მომხმარებელი ჰყავდათ, თუმცა მათი შემოსავლები ბოლო 2 თვეა მკვეთრად შემცირდა. თქვენ ბიზნესს რაიმე ფინანსურად შეეხო? კი, შეეხო, იმიტომ რომ ძალიან მოიკლო ნავაჭრმა. რა რაოდენობით აწხვებოდა, იმ რაოდენობით ვერ ვაჭრობ. ძირითადად ვიყავით მძღოლებზე, დამოკიდებული ტაქსის მძღოლებზე, შესაბამისად ვერ ჩერდებოდნენ და გაყიდვებით აღარ იყო. დაახლოებით რამდენი პროცენტით შემცირდა თუ შეგიძლიათ გითხრათ, აი რამდენს გამოიმუშავებდით და ეხლა რამდენს გამოიმუშავებთ? ნუ მიახლოებით 300-350 ლარი გამოდიოდა დღეში. ეხლა გუშინ სიმართლე გითხრათ, სადღაც 55 ლარი იყო. დაახლოებით რამდენი პროცენტით თუ შეგიძლიათ? თითქმის ნახევარზე მეტი. თუ შეგიმცირდათ გაყიდვები სამუშაო პროცესის გამო? ცოტა კი. სწრაფიკვების მენიუდან საქართველოში განსაკუთრებული პოპულარობით შაურმა სარგებლობს, რომელიც საბურთალოს ქუჩაზე ყოველ ფეხის ნაბიჯზე გვხვდებოდა. დღეს კი ამ ბიზნესით კონკრეტულ ქუჩაზე მხოლოდ ერთი კომპანია სარგებლობს. გარკვეულწილად დედაქალაქის თემატიკას არ გავცდებით ჩვენს შემდეგ სტუმართან საუბრისას. ცალკეული უბნებისათვის განაშენიანების რეგულირების გეგმები უნდა მომზადდეს. ეს თბილისის გენერალურ გეგმაში არის ნათქვამი, ვინ მოამზადებს დოკუმენტს, რა სიახლეები გეგმება თბილისში ურბანული განვითარების მიმართულებით. ამაზე თათია ჩაფიჩაძე ისაუბრებს სტუმართან ერთად. თათია, მოგესალმებით და მივესალმებით ჩვენს სტუმარს. დილა მშვიდობის ანო, მივესალმებით ჩვენს მაყურებელს. დიახ, ურბანული განვითარების საქალაქო სამსახურის უფროს ალექსანდრე ტოგოინძოს მასპინძლობ დღევანდელ საქმიან დილაში. მოგესალმებით კიდევ ერთხელ, მადლობა რომ გამონახეთ რო და ჩვენი სტუმარი ხართ. პირველ რიგში მინდა გკითხოთ, 100-ათვისი ახალი დანიშნული ხართ ამ თანამდებობაზე და მაინტერესებს თქვენი შეფასება, რა სურათი დაგხვდათ და რას ხედავთ დღესდღეობით მთავარ გამოწვევას თბილისში ურბანული განვითარების მიმართულებით. მოგესალმებით, მივესალმებით თქვენ ტელემაყურებელს. დიდი მადლობა კიდევ ერთხელ მოწვევისთვის. დიდი პასუხისმგებლობა არის გეცოდინებათ, რომ საკმაოდ დიდი ცვლილებები განიცადა ურბანულმა სამსახურმა ბოლო 1 წლის განმავლობაში. გამოიყო ცალკე სამსახური, დაემატა ცალკე სატრანსპორტო და გამწვანების კუთხით დამატებითი ღონისძიებები და კვლევები. შესაბამისად, ეს ბევრი სიახლე ერთად, როგორც გარის სექტორისთვის, ისე შიგნით გარკვეული შეფერხებების გამოწვევი იყო. თუმცა ეს იყო ის აუცილებელი ცვლილებები და შესაბამისად სამსახური და მთელი მერია რესურსს არიშურებს, რომ ეს პროცესები მაქსიმალურად გამართული იყოს. რაც შეეხება სიტუაციას, რაც დაგვხვდა, ნუ პირველ რიგში მადლობა მინდა გადაუხადო ჩემ წინამორბედს, იმიტომ რომ სამსახურმა საკმაოდ რთული პერიოდი გამოიარა, იმიტომ რომ გაყოფის შედეგად ბევრი მიმდინარე საკითხები იყო, ბევრი სიახლეები იყო, სრულად ახალ პროგრამულ უზრუნველყოფაზე გადავედით და ასე შემდეგ. ამიტომაც სამსახური, ასე ვთქვათ, დამხვდა ერთი ნაბიჯით უფრო წინ, ვიდრე ნოლიდან არ დაგვიწყია არაფერი. რა თქმა უნდა, გასაკეთებელი და სამუშაო ბევრი არის როგორც პროცესების და პროცედურების კუთხით, ასევე შესამუშავებელია კიდევ
ბევრი მეთოდოლოგია, კვლევები არის ჩასატარებელი, რომ ისევ და ისევ სწორი ქალაქის ურბანული დაგეგმარება მოხდეს, ინტეგრირებული რომ იყოს ყველაფერთან. კონკრეტულად ამ ეტაპზე რაზე მუშაობთ? თქვათ რა მიმართულებით, რა კვლევაზე და რას შეცვლის ეს სურათი, ასე თქვათ, რას გამოასწორებთ? ორი მიმართულება გვაქვს. ერთი არის რომ პროცესები და პროცედურები უნდა დაიხვეწოს, რომ სერვისი იყოს მაქსიმალურად კომფორტული და მარტივი გარემომხმარებლისთვის და ასევე მუშაობთ თვითონ დაგეგმარების და გეგმების კუთხით, რომ სწორედ მოხდეს ერთიან ჭრილში უბნების განვითარება. თქვენ როგორც იცით, უკვე მერიამ გამოაცხადა შესყიდვა 11 არეალი არის, სადაც ეგრეთ წოდებული ჩარჩო გეგმები გამოცხადება, ერთიანი პრინციპით, სადაც მიმდინარეობს დაგეგმა, რომელიც ერთიან სურათში დაგვანახებს თუ როგორ იქნება უფრო სწორი, რომ საჯარო სიკეთე და ცხოვრების ხარისხი შენარჩუნებული იყოს და ამავდროულად ის კერძო საკუთრებები, რომლებიც ჩვენ მოქალაქეებს აქვს და ის ფაქტობრივი გარემოებები გათვალისწინებული იყოს. ამაზე უკვე შესყიდვა გამოცხადებულია, ოქტომბრის ბოლოს სადღაც უკვე გამარჯვებული გვეყოლება. საპროექტო ტერიტორია ჯამში დაახლოებით 7500 ჰექტარს მოიცავს და ორ ეტაპად არის დაყოფილი. ერთი არის კვლევითი ნაწილი, მეორე უკვე უშუალოდ პროექტირების ნაწილი. ჩვენ ვფიქრობთ, რომ მაქსიმუმ 1 წელიწადში 11 არეალზე უკვე სრულყოფილი დოკუმენტაცია გვექნება. რომელ არეალებზე ამ შემთხვევაში საუბარი რა ტერიტორიებს მოიცავს ეს? 11 არეალი არის, ეს არის ლისისთვის მიმდებარედ, ეს არის წავკისი, შინდისი, კოჯორი, ასევე თბილისის ზღვა, ვარკეთილის მესამე მასივი, დოლიძე ხილიანის სპორტის სასახლის უკან მიმდებარე ტერიტორია და ასე შემდეგ. კი ბატონო, გეგმაში ახსენეთ უკვე არის ცალკეული უბნებისთვის განაშენიანების რეგულირების გეგმების მომზადება. რას ნიშნავს ეს და ვინ მოამზადებს ამ დოკუმენტს და როდესთვის იქნება თუ გაქვთ დღესდღეობით უკვე სრული წარმოდგენა? ტენდერი გამოცხადებულია, რამოდენიმე პრეტენდენტი წინასწარი ფასტამოკვლევის დროს უკვე ყავდა და შესაბამისად ველოდებით რომ იქნება კონკურენცია. ზუსტი გამარჯვებული გვეცოდინება ოქტომბრის ბოლოს და თვითონ ჩარჩო გეგმა ეს არის განაშენიანების რეგულირების გეგმის უფრო ზედა დონის სტრატეგიული დოკუმენტი, რომელიც თავის თავში ასევე მოიცავს იმ კვლევებს, რომელიც განაშენიანების რეგულირების გეგმების დროს კეთდება. ეს ერთის მხრივ მოგცემს საშუალებას, რომ უფრო მაკრო დონეზე და უფრო დიდ ჭრილში შევაფასოთ, თუ როგორ ვითარდება ესა თუ ის უბანი და ასევე, როდესაც კვლევა დასრულდება, ეს უფრო გამარტივებული პროცედურები იქნება შემდეგ მომხარებლისთვის, იმიტომ რომ რაშიც ისინი თანხას ხარჯავენ და ფულს იხდიან, ამ კვლევებს უკვე მუნიციპალიტეტის შეთავაზებს. ეს იქნება ცალკეული უბნებისთვის განსხვავებული ხედვა, განსხვავებული მიდგომა იგივე მშენებლობაზე, ყველა სხვადასხვა მიმართულები, რაც ურბანული განვითარება ქვია და აქამდე თქვათ რაღაცა იყო ერთნაირი დიდი სხვაობები არის. აი რა შეიცვლება ძირეული და განსხვავებული რა იქნება ამ ახალი ცალკეული გეგმების შემუშავების შემდგომ? ეს იქნება ცალკე თქვა ცენტრალური უბნების ხვანაირი მიმართულებით, გარე უბნები, როგორი მიმართულებით წარმოგვიდგენია? ორ ლოტად არის დაყოფილი თვითონ შესყიდვა. ნაწილი, რომელიც უფრო ცენტრალურ უბნებში არის უბნების გამჭიდროებაზე ორიენტირებული, იმიტომ რომ გენერალური გეგმის ერთ-ერთი კონცეფციაც არის, რომ კომპაქტური ქალაქი იყოს და მეორე არის შედარებით გარე უბნები სააგარაკე ტერიტორიებს, რასაც ვეძახით, ეს არის ლისისთვის მიმდებარე, წავკისი და ასე შემდეგ. განსხვავებული ის იქნება, რომ როდესაც განაშენიანების რეგულირების გეგმა კეთდება, დაახლოებით კვადრატულობა არის ხოლმე მინიმუმ 7000 კვადრატული. მაგრამ ქალაქის ჭრილში ეს არ არის საკმარისი, რომ უფრო დიდ დონეზე, მაკრო დონეზე მოხდეს ამ ყველაფრის შეფასება. გათვალისწინებული იქნება როგორც სატრანსპორტო კუთხით, ისე გეგმარების კუთხით, არსებული საინჟინრო ინფრასტრუქტურის კუთხით, ეკონომიკის კუთხით და ეს ყველაფერი სინთეზში მოგცემს იმის საშუალებას, რომ უფრო სწორედ განვითარდეს, უფრო თანაბარი განვითარება იყოს ამ უბნებისთვის. ლისი ახსენეთ იგივე და თქვათ გარშემო ტერიტორია თბილისის. დღემდე აკრძალულია კონკრეტული მშენებლობების დაწყება, ნაკვეთებზე რაღაც კონკრეტული საქმიანობის დაწყება. როდისთვის შეიძლება ეს რეგულაცია მოიხსნას, ეს ვთქვათ უკვე? ჩვენ ინტერესიც არის, რომ რაც შეიძლება მალე მოიხსნას ეს შეზღუდვა, მაგრამ ასევე ჩვენ ინტერესში არის, რომ ქალაქი სწორედ განვითარდეს. მიწის პრივატიზება და ზონირება ისეთი იყო, რომ უმეტესი მიწები, რომელიც პრივატიზებული არის სამშენებლო ფუნქციის მიწები, შესაბამისად ამათი გეგმარება თუ არ მოხდა სწორად, შეიძლება ჯამში უძრავი ქონების ფასის გაუფასურება მოხდეს. ამიტომ ეს ნამდვილად არ არის ჩვენ ინტერესში.
როგორც მოგახსენეთ 11 არეალი არის და 1 წლიანი შესყიდვის პროცედურა, მაგრამ როგორც კი მზად გვექნება დოკუმენტაცია, იმ წამსვე შევიდანთ გენერალურ გეგმაში ცვლილებებს, რომ რაც შეიძლება მალე გაიხსნას ეს არეალი დეველოპერებისთვის. კი ბატონო, და ისევ სამშენებლო კომპანიას მინდა დაუბრუნდე ბოლო პერიოდში განსაკუთრებით ისევ წამოვიდა ბიუროკრატიაზე აქტიური საუბრები, შეზღუდვებზე, ჩივიან მერიის მიმართულებით თქვათ კონკრეტულ შეფერხებებთან დაკავშირებით, რა არის მიზეზი და თქვათ თუ შეიძლება და როდისთვის შეიძლება მათთვის მდგომარეობა? მდგომარეობა აუცილებლად შეიძლება. პრობლემა არის ბევრი კუთხით. ერთ-ერთი, რა თქმა უნდა, ახალი სამსახური რომ იყო და ახალი რეგულაციები რაც შემოვიდა, სიახლე იყო ბაზრისთვის და რა თქმა უნდა, ადაპტირებისთვის რაღაც პერიოდი არის საჭირო. მეორეს კუთხით ძალიან მკაფიო პროცესები უნდა ქონდეთ დეველოპერებს, იმიტომ რომ მოლოდინები უნდა ქონდეთ სწორი. შესაბამისად, მოლოდინი რა უნდა ქონდეთ და როგორ უნდა რა პერიოდზე უნდა გათვალონ მათ თავიანთი დაგეგმარების პერიოდი, ამას დეტალურად მუნიციპალიტეტი შეთავაზებს. და ასევე თვითონ მოთხოვნის ნაწილში რა მოთხოვნები, ახალი მოთხოვნები და ძველი მოთხოვნები, რომლის გადახედვაც რაღაც საჭრელში ხდება, უნდა იყოს მაქსიმალურად კაფიოდ და საჯაროდ მათთვის წარდგენილი, რომ ერთიან სტანდარტზე და ერთიან მეთოდოლოგიაზე მუშაობდეს ყველა. და რა თქმა უნდა, როდესაც იქნება ეს ყველაფერი ერთიანობაში? სამსახური ამ ყველაფერზე ერთბაშად მუშაობს. რამოდენიმე ხანში ჩვენ მივიღებთ უკვე ქალაქის გენერალურ გეგმას და მასთან ერთად უკვე იქნება ეს საკანონმდებლო ცვლილებების პაკეტი თუ კონკრეტული მეთოდოლოგიები. ვფიქრობთ, რომ ძალიან მალე უკვე შევძლებთ ამ ყველაფრის შეთავაზებას. ძალიან დიდი მადლობა. იმედი მაქვს, რომ ქალაქი სწორად განაშენიანდება, ასე ვთქვათ, სწორი რეგულირებების ფარგლებში. ალექსანდრე ტოგოინძე, მერიის ურბანული განვითარების საკალათო სამსახურის ხელმძღვანელი იყო ჩვენი სტუმარი. მადლობა თათიას და ბატონ ალექსანდრეს სტუმრობისათვის. მომავალშიც გავაგზავნებთ არწმუნებულ თანამშრომლობას და საინტერესო ინფორმაციების გაცვლას ჩვენი მაყურებლისათვის. სულ რამდენიმე წუთში დაგიბრუნდებით რეკლამის შემდეგ ბუკა პეტრიაშვილის დრო დგება საქმიან დილაში, ასე რომ დაგველოდეთ. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU დეველოპმენტი. ამინდის პროგნოზის სპონსორია სადაზღვევო კომპანია უნისონი. თავისუფალი დაზღვევა თქვენი სიმშვიდისათვის. ამინდის პროგნოზის სპონსორია SEU დეველოპმენტი. ამინდის პროგნოზის სპონსორია სადაზღვევო კომპანია უნისონი. თავისუფალი დაზღვევა თქვენი სიმშვიდისათვის.
საქმიანი დილაში ბუკა პეტრიაშვილი შემოგვიერთდა, როგორც დაგვერდით, მსოფლიო როგორც ასეთი ზოვრეთის პირველ ნომერში ნაცვლებს და ძალიან საინტერესო თემით ვიწყებთ, როგორც რეკლამის დროს გადალაპარაკება მოასწარეთ. რუსეთისა და თურქეთის პრეზიდენტები იდლიბში დემილიტარიზებული ზონის შექმნაზე შეთანხმდნენ. პუტინის განცხადებით 10 ოქტომბრისათვის ამ ზონიდან მძიმე ტექნიკა და რადიკალურად განწყობილი მებრძოლები უნდა გაიყვანონ. რა ხდება ამ მიმართულებით და სხვა დანარჩენ მსოფლიოში, ამას უკვე თვითონ გვეტყვის დილა მშვიდობის კიდევ ერთხელ. დილა მშვიდობის, მოგესალმებით, სალამი. მივესალმები ტელემაყურებელს. პოზიტიური ამბებით მინდა დღევანდელი დილა დაიწყონ ჩვენმა მაყურებლებმაც. რა თქმა უნდა, კარგი ნიუსია ერთმნიშვნელოვნად, რომ იდლიბში ჰუმანიტარული კატასტროფის აცილება და ყოველ შემთხვევაში გადავადება შესაძლებელი გახდა. ერდოგანის წარმატებად უნდა ჩაითვალოს ერთმნიშვნელოვნად, ცოტა ხნის წინ თეირანში გამართულ შეხვედრაზე ვერ მოხერხდა შეთანხმების მიღწევა, მაგრამ ახლა უკვე სოჩში მეორე შეხვედრაზე ამ მოკლე პერიოდში ერდოგანმა და პუტინმა მოელაპარაკეს, რომ ერთი თვის განმავლობაში მოხდება, ესე ვთქვათ, 15-20 კილომეტრიანი გაშორიშორების ადემილიტარიზაციო ზონის შექმნა, მოხდება მძიმე ტექნიკის გაყვანა და პატრულირებას ერთობლივად განახორციელებენ თურქეთის შეიარაღებული ძალები რუსეთის შესაბამის ქვედანაყოფებთან ერთად. ეს არ არის მარტივი საქმე ერთმნიშვნელოვნად, იმიტომ რომ კიდევ ერთხელ მინდა შევახსენო ჩვენს მაყურებელს, რომ იქ დაახლოებით 4 მილიონი ადამიანი ცხოვრობს და დევნილების რიცხვი შეიძლება იყოს ძალიან დიდი, მაგრამ ასევე მინდა გითხრათ, რომ 80,000-მდე მებრძოლს 80,000-მდე მებრძოლი არის იქ გამაგრებული. ამ 80,000 მებრძოლიდან ნაწილი არის და მნიშვნელოვანი ნაწილი არის, ესე ვთქვათ, ადგილობრივი ზომიერი ოპოზიციის წარმომადგენლები, მეამბოხეები, ასევე არიან ISIS-ის ნარჩენები და ასევე არიან ალ-ქაედასთან ასოცირებული იქაური, ესე ვთქვათ, ქვედანაყოფის ძალიან ძლიერი, კარგად აღჭურვილი და სერიოზულად მომზადებული და გასვნილი მებრძოლები. ამათ ერთმანეთშიც კი აქვთ პერიოდულად დაპირისპირება და საკმაოდ ესეთი რვილი სიტყვა ამ შემთხვევაში დაპირისპირება და ძალიან სერიოზული წინააღმდეგობის გაწევის რესურსი აქვთ თუნდაც ისეთი შეიარაღებული ძალებისთვის, როგორიც არის რუსეთი და მის მიერ მხარდაჭერილი სირიის სახელისუფლებო ძალები. ამდენად ეს პროცესი მართლაც რომ მნიშვნელოვანია და კარგია რომ შეჩერდა დევნილების გაყვანა. თურქეთს უკვე სერიოზული პრობლემა აქვს, 4 მილიონი დევნილი ყავს, როგორც ვამბობდით სირიიდან და კიდევ ახალი ტალღების და ნაკადების მიღება მისთვის ძალიან სერიოზული პრობლემა იქნება, მაგრამ გარდა ამისა, მისთვის ძალიან მნიშვნელოვანი იყო იქ სტრატეგიულად ადგილზე რეალურად იქ თავისი პოზიციების გამყარება, ის მზად იყო სირიის სახელისუფლებო ძალების წინააღმდეგაც კი გამოეყენებინა შესაბამისი სამხედრო ტექნიკა, თუ კი საქმე აქამდე მივიდოდა. არ გამოუვიდა რუსეთის პრეზიდენტს ეულად, ესე ვთქვათ, სიტუაციის დალაგება მოგვარებაში, ესე ვთქვათ, მთელი ვიტამინების თავისკენ წაღება და კიდევ ერთი მარცხიც მოუვიდა საკუთარივე მიწოდებული ჰაერსაწინააღმდეგო სისტემით ჩამოაგდეს საკუთარი თვითმფრინავი, სირიის შეიარაღებულმა ძალებმა ჩამოუგდეს რუსული სადაზვერვო თვითმფრინავი Il-20, ეს რა თქმა უნდა კლასიკურ რუსულ სტილში შეეცადენ თავდაპირველად რომ სხვისთვის გადაებრალებინათ. ამ შემთხვევაში ეს იყო ისრაელი, რომელიც რუსული თავდაცვის სამინისტროს ინფორმაციით იმ მომენტში იმყოფებოდა ისრაელის მოიერიშეები და ბომბავდა იქ არსებულ ირანულ პოზიციებს, სირიაში გამაგრებულ ირანულ პოზიციებს. გამოიძახეს კიდეც ისრაელის წარმომადგენელი მოსკოვში, ისრაელის წარმომადგენელს რა თქმა უნდა გამოსtildeł დიპლომატს იყო ის
გამოცდილება ბუნებრივია ცალსახად, გაიზიარა მათი წუხილი, გაიზიარა მათი ესე ვთქვათ გულის ტკივილი და შეშფოთება, უნდა დააფიქსირა თავის პოზიცია, რომ ისრაელზე გადაბრალებას არავითარი აზრი არ აქვს, მე არ გავიზიარებ მაგ წუხილსაც და შეშფოთებასაც, ნამდვილად, რაც მეტი სამხედრო გამოაკლდება რუსეთის შეიარაღებულ ძალებს და ტექნიკა დავარდება ძირს, მით უკეთესი არის დემოკრატიული და უსაფრთხო სამყაროსთვის, მაგრამ როგორც იყო ეს ლატაკიის თავზე ის რეგიონია, სადაც პერიოდულად რაღაცა გარკვეული სიხშირით ვარდება ამ რუსული სამხედრო მოიერიშეები, ხან მეამბოხეები ჩამოაგდებენ, ხან თურქის სამხედროები და ხან საკუთარი სირიელი მონამორჩილებიც აღასრულებენ ამ საქმეს. მშვიდობის განმტკიცების კუთხით და მიმართულებით ერთი სულ ცხელ-ცხელი სიახლევა უფრო კარგ ამბებზე რომ გადავიდეთ, სასწაული სითბოთ და სიყვარულით მოხდა სამხრეთ კორეის პრეზიდენტის დახვედრა ჩრდილოეთ კორეელი უკვე მოძმის და მოყვარის მიერ, ესე იგი კიმ ჯონ უნი და მუნ ჯეინი 100,000-ობით ჩრდილოეთ კორეელი მოქალაქის დროშები, ტრანსპარანტებით, ესე იგი ბავშვობა გამახსენდა რაღაცა მწარეთ, მაგრამ კარგია რომ ეს დიდ და კარგ საქმეს ემსახურება, ხელშეკრულებასაც მოაწერეს ხელი. ეს არ არის ომის დასრულების შეთანხმება, მაგრამ არის თვითონ სამხრეთ კორეელი ლიდერის შეფასებით ძალიან მნიშვნელოვანი ნაბიჯი წინ გადადგმული მშვიდობისკენ. კიმ ჯონ უნმა ჩრდილოეთ კორეელმა ლიდერმა განაცხადა, რომ ის მზად არის საერთაშორისო დამკვირვებლების ინსპექციის დასწრებით გაანადგუროს რეალურად მისი მართლაც გამშვები და სატესტო ეს გამშვები, ესე ვთქვათ, არეალი, სადაც ის აწარმოებს ამ თავისი შეიარაღების ცდებს, თუ კი ამერიკის შეერთებული შტატების მხრიდან იქნება შესაბამისი ნაბიჯები გადადგმული, იცით რომ ამერიკის შეერთებულ შტატებს აქვს გარკვეულად მაინც ხისტი პოზიცია, სულ კიდევ ცოტა ხნის წინ გაეროს უშიშროების საბჭოზე დაადანაშაულა ნიკი ჰეილიმ, ამერიკის შეერთებული შტატების წარმომადგენელმა, რუსეთი და ჩინეთი ჩრდილოეთ კორეისთვის სანქციების გვერდის ავლის ხელშეწყობაში, იქ ნავთობი შედის მაინც არალეგალურად, მიეწოდება როგორც ჩანს და ამაში რუსეთის ხელი რო არ ერიოს ახლა, რა თქმა უნდა, გამორიცხული იქნებოდა, მაგრამ ნაბიჯები იდგმება მაინც სერიოზული, დაწყებული პირველი შეხვედრიდან, დაწყებული ორი ლიდერის შეხვედრიდან, შემდგომ მართლა ძალიან მნიშვნელოვანი ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტის და ჩრდილოეთ კორეის ლიდერის შეხვედრიდან გაგრძელებული, დღეს უკვე ძალიან მნიშვნელოვანი ნაბიჯები იდგმება წინ, ისე რომ წლებია ესეთი რამ არ მომხდარა და ჩრდილოეთ კორეის ლიდერი შეპირდა თავის სამხრეთელ კოლეგას, რომ აუცილებლად ჩავა უახლოეს პერიოდში სეულში, ეწევა სეულს, ასევე ძალიან მნიშვნელოვანია, რომ მოაშორებენ, შეთანხმდნენ, რომ მოაშორებენ იქიდან დემილიტარიზაციის ზონიდან ნაღმებს, ასევე ძალიან მნიშვნელოვანია, რომ რკინიგზის ესე ვთქვათ, საკვანძების გადაბმა შეიძლება ისევ მოხდეს რკინიგზების და სარკინიგზო მიმოსვლის აღდგენა და ოჯახების აღდგენა, ესე ვთქვათ, შესაძლებელი იქნება ისევ და მათ შორის ურთიერთობა და კომუნიკაცია უფრო ადვილი, ასე რომ მოთმინებით შენითაო რეალურად მაინც საქმე დიდი გარღვევისკენ მიდის, ამერიკის შეერთებული შტატების ხისტი პოლიტიკა, ტრამპის ამ შემთხვევაში კონკრეტულად ხისტი პოლიტიკა, იმედი უნდა ვიქონიოთ, რა თქმა უნდა, რომ კონკრეტულ შედეგებს მოიტანს. აქეთ შეგვიძლია ახლა წამოვიდეთ ისევ ჩვენსკენ ევროპისკენ, დღეს საღამოს ზალცბურგში ძალიან საინტერესო სადილი გაიმართება. არაფორმალური ლიდერები შეიკრიბებიან, არაფორმალურად შეიკრიბებიან, ძალიან საინტერესო ევროკავშირი არ დამგმობს იმედია ამ გამოთქმისთვის, არაფორმალურად შეიკრიბებიან სადილზე ევროკავშირის ლიდერები და მენიუ ზუსტად არ ვიცი ნამდვილად რა იქნება ახლა შნიცელები იქნება თუ ავსტრიული ცნობილი მოცარტის შოკოლადები დესერტზე, მაგრამ შემიძლია გითხრათ, რომ ორი მთავარი საკითხი იქნება მიგრაცია და ბრექსიტი,
გუშინ ძალიან მნიშვნელოვანი მოლაპარაკებები გაიმართა და ევროკავშირის მთავარმა მომლაპარაკებელმა განაცხადა, რომ არის ძალიან სერიოზული პროგრესისთვის, კომპრომისისთვის მზად ევროკავშირი. საკითხი ეხება ჩვენმა მაყურებელმა რო იცოდეს, საკითხი ყველაზე მთავარი და მნიშვნელოვანი არის ახლა ირლანდიასა და ჩრდილოეთ ირლანდიას შორის საზღვრის დადგენა არ დადგენას საზღვარი სრულიად მიუღებელი არის დიდი ბრიტანეთისთვის და როგორც ჩანს მათ ამ პროგრესს მიაღწიეს ევროკავშირის მომლაპარაკებელმა გამოაცხადა რომ ეს იქნება ტექნიკური ჩეკპოინტები ესე იგი ადგილები ამას განსაზღვრავენ უკვე მოლაპარაკების შედეგად სად რა ადგილას რამდენი ესეთი ტიპის ჩეკპოინტი იქნება სადაც და რა პროდუქციის შემოწმებაზე იქნება საუბარი რომ არ დაფიქსირდეს როგორც ასეთი საზღვარი და ეს ჩეკპოინტებიც უშუალოდ იქ სადაც საზღვარი გადიოდა ამ ირლანდიასა და ჩრდილოეთ ირლანდიას შორის უშუალოდ იქიდან მოშორებული იქნება რომ არ იყოს იმის აღქმა რომ მაინც იქ დადგა რაღაცა სასაზღვრო პუნქტები ეს ძალიან მნიშვნელოვანი მომენტია წარსული ისტორიიდან გამომდინარე დიდი ბრიტანეთისთვის და საერთოდაც ირლანდიური საკითხი იქნება უმთავრესი და უმნიშვნელოვანესი გინესის ლუდსაც დალევენ ალბათ დილას იქნება ეგ შუადღეს თუ საღამოს მაგრამ დიდი იმედი მაქვს რომ ბრიუსელში 18-19 ოქტომბერს ძალიან მნიშვნელოვანი სამიტი გაიმართება ერთი თვის თავზე დღეიდან ერთ თვეში გაიმართება სადაც უკვე უნდა გამოიკვეთოს და მომლაპარაკებლები ორივე მხრიდან აცხადებენ რომ რეალურად ჩაეტევიან ამ დროში ტერეზა მეი ცეკვინგ დიპლომასისთან ერთად როგორც ჩანს კარგად მიდის მიიწევს წინ ირლანდიულ საკითხში და შესაბამისად ალბათ მიაღწევს იმას რომ ვისკიც ლუდიც ესე ყოველგვარი ზედმეტი დაბრკოლების გარეშე იმოგზაურებს აქეთ-იქით ირლანდიებში რა თქმა უნდა ძალიან მნიშვნელოვანია ევროკავშირის საკითხები ასევე ძალიან მნიშვნელოვანია ორი სიახლე პირველი არის მნიშვნელოვანი და პოზიტიური რომ პოლონეთის პრეზიდენტი იმყოფება ამერიკის შეერთებულ შტატებში და ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტმა პრესკონფერენციაზე განაცხადა რომ მისთვის პოლონეთის უსაფრთხოება ისეთივე მნიშვნელოვანია როგორც პოლონეთის პრეზიდენტისთვის ამიტომ სერიოზულად განიხილავენ ეს მისი სიტყვებია ვციტირებ სერიოზულად განიხილავენ პოლონეთში ამერიკული სამხედრო ბაზის შექმნის და დაარსების საკითხს ეს ძალიან სერიოზული განაცხადია მინდა მიულოცო პოლონელებს პოლონეთის პრეზიდენტმაც რა თქმა უნდა არ გაატარა ეს შესაძლებლობა და ძალიან წარმატებულად იქვე მიუგო ენა მოსწრებულად რომ ფორტ ტრამპს დავარქმევ ამ სამხედრო ბაზას როგორც კი ის დაარსდება და დაფუძნდებაო ალბათ ესეთი ფორტ მაკეინიც ნამდვილად არ გვაწყენდა ჩვენ საქართველოში თუ იმუშავებს შესაბამისი უწყებები ამ მიმართულებით და თუ მომწიფდება ეს აზრი მე დარწმუნებული ვარ რომ ადრე თუ გვიან ნატოს ეგიდით იქნება თუ ორმხრივ სივრცეში ეს აუცილებლად ეს ზომები იქნება მიღებული მეორე არის რა თქმა უნდა რომ არ კარგავს დროს მაინც რუსეთის პრეზიდენტი და უნგრეთის პრეზიდენტი ყავდა სტუმრად და საუბრობენ ისინი რა თქმა უნდა ენერგეტიკულ თანამშრომლობაზე და საუბრობენ ფინანსურ ეკონომიკურ თანამშრომლობაზე უნგრეთის პრემიერ-მინისტრი კარგად მანევრირებს, როდესაც ასე ვთქვათ მოუჭირა ევროკავშირულმა რეზოლუციებმა და შესაძლო სანქციებმა ეგრევე გადადგა ორი თვის განმავლობაში მეორეჯერ ხვდება უკვე რუსეთის პრეზიდენტს ეს გასათვალისწინებელია რა თქმა უნდა ევროკავშირის წამყვანი ქვეყნებისთვის და ევროკავშირის როგორც ორგანიზაციისთვის ასე ეს ცივილიზებული ურთიერთობების კუთხით რაც არის სიახლეები თორე ისე კლასიკა ნამდვილად კარგი ბესტსელერის გადაღება შეიძლება ეხლა მარტივად რაზეც ეხლა ერთი წუთის განმავლობაში შევეცდები რომ მოყვე ეს შპიონური თამაშები რუსული შპიონური თამაშები დავიწყოთ
კომიკური რა თქმა უნდა ალბათ მაინც Russia Today რომელიც ჩვეულებრივი საბჭოთა ტელევიზია და მარგარიტა სიმონიანმა ესე თქვა წარმოადგინა როგორც იქნა ამხანაგები პეტროვი და ბოშაროვი რომელიც აღმოჩნდა რომ ესე ხელით ჩაკიდებულები დადიოდნენ სოლსბერის მთავარი კათედრალის დასათვალიერებლად ორჯერ იყვნენ იქ და ყველაზე დიდი კომიკური რაც არის ამაში რომ რუსეთისთვის რომელიც უმცირესობებს ებრძვის რომელსაც აქვს ეს ყველანაირი გადახაზვა და დარღვევები ამ მიმართულებით ოღონდ ამ სიტუაციიდან გამოვიდეს და იმაზეც კი წავიდნენ რომ რუსული მედია პროპაგანდა ეხლა წარმოაჩენს ამ ორ ესე ვთქვათ მამრს რომლებიც ჩვეულებრივი რუს ოპერატიული თანამშრომლები არიან წარმოაჩენს როგორც ერთმანეთში შეყვარებულ რაღაცა ახალგაზრდებს წყვილს რომელიც ასევე მიდი მოდის და ასევე იყო შვეიცარიაშიც შვეიცარიასთან მიმართებაში რუსეთს ჩავარდნები აქვს შპიონური საქმიანობის კუთხით ერთობლივად ჰოლანდიელებმა და შვეიცარიელებმა დააკავეს ჰოლანდიის ტერიტორიაზე რუსი მზვერავები, რომლებსაც ცდილობა ჰქონდათ შვეიცარიის ქალაქ შპიცში განლაგებული ლაბორატორიის გატეხვა და იქიდან ინფორმაციების წაღება, ესე შეჩენილები არიან მაგ შპიცის ლაბორატორიას, იმიტომ რომ ანტიდოპინგური კომისიისთვის დასკვნაც მაგ ლაბორატორია მოამზადა სირიაში ქიმიური იარაღის გამოყენების დამადასტურებელი დასკვნაც მაგ ლაბორატორიაში მომზადდა და ეხლა სოლსბერიში სკრიპალების მოწამლა და შემდეგ უკვე ბრიტანეთის სხვა მოქალაქის დაღუპვის შედეგად ამოღებული ამ ნოვიჩოკის ესე ვთქვათ დასკვნაც ანალიზის და დასკვნაც მაგ ლაბორატორიაში მზადდება და ცდილობა იყო დაჰაკვის ანუ ჰაკერული შეტევის და იქიდან ინფორმაციების მიტაცების თუმცა კოუზი ნაცარში ჩაუვარდა ძალიან დიდი იმედი მაქვს რომ ასევე კოუზი ნაცარში ჩაუვარდებათ უკრაინის ავტოკეფალიის უკრაინისთვის მართლმადიდებლური ეკლესიის ავტოკეფალიის მინიჭების საკითხში ძალიან სერიოზულად დაიძაბა ურთიერთობები კონსტანტინოპოლსა და მოსკოვს შორის. მოსკოვი აღარ მოიხსენიებს რუსეთს, ესე ვთქვათ, კონსტანტინოპოლის პატრიარქს აღარ მოიხსენიებს თავის ლოცვებში. არ მგონია ხა მაინც ბევრი დააკლდეს ამით კონსტანტინოპოლის პატრიარქს, მაგრამ გადამწყვეტი ნაბიჯები იდგმება. უკვე კონსტანტინოპოლის პატრიარქმა ორი წარმომადგენელი გაგზავნა უკვე კიევში და ყველაფერი იქითკენ მიდის, რომ ძალიან მალე მოხდება აღიარება შესაბამისი, ესე ვთქვათ, დამადასტურებელი წერილიც თუ დოკუმენტის ამისთვის მზადდება. ეს არ არის ერთპიროვნულად კონსტანტინოპოლის ესე ვთქვათ, პატრიარქის გადასაწყვეტი, ეს არის მართლმადიდებლური ეკლესიების კრებაზე გადასაწყვეტი, ეს ჩვენი ეკლესიისთვის ძალიან მნიშვნელოვანია, ძალიან სერიოზული არჩევანის წინაშე დგება ჩვენი ეკლესიაც, რომელიც რა თქმა უნდა მანევრირების გასაგები მიზეზების გამო, რა თქმა უნდა მცდელობებში იყო ამ ბალანსის, მაგრამ ჭეშმარიტების მომენტი დგება ახლა და ვიცი და მაქვს იყო გაჟღერებული ინფორმაცია, რომ მხარს დაუჭერს უკრაინის ამ ავტოკეფალიის უკრაინისთვის მინიჭებას. გრძელდება მცდელობები, აი ხალხი ამბობს, რომ ეს საქართველო არის მისთვის განსაკუთრებული უკრაინა და სხვა დანარჩენი არ ადარდებს, მაგრამ რუსეთისთვის ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ბალკანებზე სადაც კი შეუძლია, რომ ყველგან გააფუჭოს იქაურობა, ჰაერით თუ გინდათ, კლიმატიც და ყველაფერი ერთად აღებული, იმიტომ რომ მაკედონიაში თვის ბოლოს არის უმნიშვნელოვანესი რეფერენდუმი და როდესაც ამერიკის თავდაცვის მდივანი, როდესაც ნატოს ხელმძღვანელობა, როდესაც გერმანიის, საფრანგეთის ყველა ამ დემოკრატიული ქვეყნების ლიდერები ისწრაფიან და მათი უმაღლესი რანგის პოლიტიკოსები ისწრაფიან, რომ ჩავიდნენ და მაკედონიაში ხარი დაუჭირონ და როდესაც ჯეიმს მეტისი ამბობს, რომ პირდაპირი ნიშნები არის
რუსეთის მხრიდან ჩარევის მაკედონიის საკითხში ეს რეალურად მართლაც მიუთითებს იმაზე, რომ არასვენებს გამჩენი მონტენეგროში ჩაუვარდა კოზი ნაცარში, გადატრიალების მცდელობა ჰქონდა პირდაპირ, დარწმუნებული ვარ, რომ ესევე ჩაუვარდება კოზი ნაცარში და მაინც რაღაცა ესეთი ჭეკლასის მოთამაშეების რანგში დარჩება, თორე როგორც ჩვენი ტოჩინოშინი არის ერთ-ერთი უძლიერესი და უმაღლესი და აი როგორც სუმოში არის, ხო, ესეთი თავარი შეჭიდება, ისეთი თავარი შეჭიდებები არის ახლა ჩინეთსა და ამერიკის შეერთებულ შტატებს შორის ტარიფების საკითხთან დაკავშირებით, იმიტომ რომ შემოვა ორშაბათიდან 24 სექტემბრიდან შემოვა ახალი სატარიფო რეგულაციები 200 მილიარდზე 200 მილიარდი დოლარის პროდუქციაზე გააკეთა განაცხადი ამერიკის შეერთებულმა შტატებმა ეს ესე ვთქვათ შეეხება ძალიან ბევრ დასახელებას მათ შორის რადგან დღეს დილა გვაქვს ესეთი გემრიელი და ესე ვთქვათ მადის აღზრდელი მათ შორის შეეხება ზღვის პროდუქტებს ასე რომ ვინც ამერიკაში ამდა მიირთმევს ზღვის პროდუქტებს დროზე მიირთმევს ღმერთმა შეარგოთ სანამ კიდევ უფრო მეტად გაძვირებულა და რა თქმა უნდა ჩინეთით შემხედრად მზად არის და გამოაცხადეს უკვე რომ 60 მილიარდი დოლარის პროდუქციაზე და ეს პირველ რიგში ურტყავს ამერიკელ ფერმერებს ტრამპმა ეგრევე მოახდინა რეაგირება ამაზე, რომ ეს არის შუალედურ არჩევნებში ჩინეთის მხრიდან ჩარევის მცდელობა, ვინაიდან მას უნდა რომ დააზიანოს ის სეგმენტი ზუსტად რომელიც ხარს უჭერს ტრამპს. ეს არის ფერმერები, რანჩერები და ეს არის ინდუსტრიაში დასაქმებული ადამიანები. ასე რომ ეს ესე ვთქვათ ჭიდილი გრძელდება ყოველგვარი ამოსუნთქვის და შესვენების გარეშე, ასევე ამოუსუნთქავად ჭამს და მიირთმევს სტეიკებს ვენესუელას გაუმაცხარი პრეზიდენტი მადურო, რომელიც ჩინეთიდან წამოვიდა და იმიტომ სტამბულში გაჩერდა და უსინდისო და უნამუსოდ მაგის ქვეყანაში ადგილობრივი ვალუტით რომ 17 მილიონი ადგილობრივი ვალუტა ღირს 1 კილოგრამი ხორცი ამან წავიდა და რაღაცა ასეულობით დოლარის ღირებულების სტეიკები მიირთვა და კიდევ ჩამოვალო, კიდე დააყვედრა თავის მოქალაქეებს, ასე რომ მადლობა ბუკა დიდი, ძალიან საინტერესო იყო. გარდა დაგეგმილისა ის უახლესი ცინცხალი რაც განვიხილეთ, სულ მალე ბუკას მიმოხილვას ნახავთ BMW-ზე, მის ვიდეო ვერსიას და ჩვენ კი სულ მოკლე სარეკლამო პაუზის შემდეგ უბრუნდებით ხორბლის ტრანსპორტირების პრობლემას. მესამე დღეა თბილისის გაფორმების ეკონომიკურ ზონაში საქმიანობა პრაქტიკულად არა, შეჩერებულია უბრალოდ. მარტივად რომ იცოდეთ, საბაჟო არ მუშაობს. თუ კიდევ ვინმე მარიცით რა არის გეზი. რა ხდება ადგილზე, რა ვითარებაა, ჩვენ სტუმარიც ყავს, მაგრამ მანამდე თელარა გელანტია ჩაგვერთვება და გვეტყვის სიახლეებს გეზში არსებულ მდგომარეობაზე. მესამე დღე თბილისის გაფორმების ეკონომიკურ ზონაში სამუშაო პროცესი შეწყვეტილია. მიზეზი კი ხორბლის იმპორტიორების ბრძოლების აქცია. როგორც ცნობილია, მათი მთავარი მოთხოვნა გაუქმდეს ფინანსთა მინისტრი ივანე მაჭავარიანის ბრძანება, რომელიც 1 ოქტომბრიდან ავტოსატრანსპორტო საშუალებით ხორბლის იმპორტს კრძალავს. თელარა გელანტია მოისმინა გუშინ ბრძოლების პრეტენზიები და იმ შეხვედრის მიმდინარეობაც, რომელიც ფინანსთა მინისტრის მოადგილესთან შედგა. თელარა ახლა სტუდიაში შემოგვიერთდება. თელარა დილა მშვიდობის განახლებული ინფორმაცია როგორი არის, რა ხდება დღეს? ანა ვიდრე შემოვიდოდი, რამდენიმე წუთის წინ ვესაუბრე, რამდენიმე მძღოლს ისინი ადგილზე რჩებიან და როგორც უკვე აღნიშნეთ, მესამე დღეა თბილისის გეზი პარალიზებულია. მძღოლების პირობა და მოთხოვნა ერთია, გაუქმდეს ფინანსთა მინისტრის ბრძანება, რომლითაც 15 ოქტომბრიდან ავტოსატრანსპორტო საშუალებებით ხორბლის იმპორტი იკრძალება. სხვათა შორის მაყურებელს შევახსენოთ, რომ ბრძანება 1 სექტემბრიდან უნდა ამოქმედებულიყო, მაგრამ 15 სექტემბრიდან, მაგრამ გადაავადეს 2 კვირით ფინანსთა სამინისტრო
დროში ამტკიცებენ, რომ მათ მძღოლების მოთხოვნა გაითვალისწინეს, მაგრამ ამაში თავად მძღოლებს ეპარებათ ეჭვი და არა მარტო მათ, რადგან 15 დღე მათთვის არაფერს ცulis, რადგან ბრძანება 1 ოქტომბრიდან უნდა შევიდეს ძალაში. სხვადასხვა ინფორმაციით დაახლოებით 3000-მდე მძღოლია დაკავებული ტრაილერებით ხორბლის იმპორტით საქართველოში და ასევე სომხეთში მისი ტრანზიტით. მათი თქმით, დიდ ნაწილს მანქანები კრედიტით აქვს ნაყედი, ამიტომ მაჭავარიანის ბრძანების ძალაში შესვლა, როგორც ისინი ამბობენ, ფაქტობრივად ნიშნავს მათი ოჯახების ლუკმაპურის გარეშე დარჩენას. ეს არაა მხოლოდ ქართველი მძღოლების პოზიცია, გუშინ აქციაზე იყვნენ 20 მძღოლებიც, ისინი ამბობდნენ, რომ საქართველოს ხელისუფლების ეს გადაწყვეტილება მათ ოჯახებს სერიოზული პრობლემების წინაშე აყენებს. აქ იმიტომ მოვედით, რომ ამ გადაწყვეტილებას ვეწინააღმდეგებით და ვითხოვთ ამ ბრძანების გაუქმებას. წინააღმდეგ შემთხვევაში გზას გადავკეტავთ. ხედავთ, რომ აქ ვიღაცის ინტერესებია. ამით ბევრი ადამიანი დაზარალდება. პირველ რიგში კი გაჯერდება პური. უმეტესობამ ბანკებით იყიდა ეს მანქანა და სახლები აქვს ჩადებული, ჩემო კარგო და ხალხი ფაქტიურად გარეთ რჩება, უსახკაროდ რჩება უმრავლესობა ამ 3000 კაციდან. და ეს ბრძანება უნდა გაუქმეს, იმიტომ რომ სხვა სამსახური ამ მანქანებს არსად არ აქვს. დღევანდელმა მთავრობამ მასი ქარხანა შექმნიდა და რაც არის ჩვენი ხალხიდან გაკეთებული, ჩვენ ისეთ შექმნილი ეს საქმე, ამასაც გვართმევენ. მანქანები თუ ჩავხერგოთ გზები, სხვა გზა აღარა გვაქვს ჩვენ. პასუხს არ გვაძლევენ, დადებიც არავინ და ჩვენ რაც შეგვიძლია, ათი ვანახებთ ყველაფერს. ასეთია მძღოლების განწყობა, თუ დღის ბოლომდე ივანე მაჭავარიანი საკუთარ ბრძანებას არ გააუქმებს, მძღოლები დედაქალაქის ცენტრალური ქუჩების, მათ შორის რუსთაველის ტრაილერებით გადაკეტვას ანონსებენ. გუშინ მათთან მოლაპარაკებებისა და შემოსავლების სამსახურის ახალმა უფროსმა მიხეილ დუნდუამ, მაგრამ როგორც მძღოლებმა გვითხრეს, მათ არ ისურვეს მასთან შეხვედრა, რადგან ფიქრობენ, რომ დუნდუას არავინ არაფერს ეკითხება. დღის ბოლოსკენ გეზში მოვიდა ხატია მოისწრაფიშვილი, შემოსავლების სამსახურის საზოგადოებასთან ურთიერთობის და მარკეტინგის სამსახურის ხელმძღვანელი. მისი თქმით, მთავარია პირველ რიგში გეზმა განაახლოს მუშაობა, რადგან ბევრ იმპორტიორს ექმნება პრობლემები იმის გამო, რომ გეზი უკვე 3 დღეა პარალიზებულია. ბევრი იმპორტიორი ელოდება გაფორმების პროცედურების დაწყებას, თუმცა უიმედოთ, იმიტომ რომ ცნობილი არ არის, როდის შეძლებენ ისინი ამის გაკეთებას, მიუხედავად იმისა, რომ მათ აქვს მალფუჭადი პროდუქტი, მათ შორის არიან იმპორტიორი, რომელთაც აქვს მალფუჭადი პროდუქტი, შეიქმნა დამატებითი პრობლემები იმის გამო, რომ ტერიტორიაზე შეუძლებელია ახალი მანქანების შემოყვანა, მათ მოუწიათ ფასიან სადგომებზე გადასვლა, რაც ასევე დამატებითი პრობლემაა. ჩვენ ვართ მზად კონსტრუქციული დიალოგისთვის. გეზის გადაკეტვით შექმნილ პრობლემებს აცნობიერებენ მძღოლებიც, ისინი დაეთანხმნენ გუშინ შემოსავლების სამსახურის წარმომადგენელს, მაგრამ მათი თქმით, ვიდრე გეზის პარალიზებას მოახდენენ, ისინი ჯერ ფინანსთა სამინისტროსთან მივიდნენ, ორჯერ, სადაც მათ არავინ დაელაპარაკა გარდა მინისტრის პრესსამსახურისა და ამიტომ მიიღეს ასეთი ხისტი ზომები. მოგვიანებით უკვე დღის ბოლოსკენ გუშინ აქციის მონაწილეებთან მივიდა მინისტრის მოადგილე ლერი ბარნაბიშვილი, მან მოუწოდა მძღოლებს აქცია შეეწყვიტათ, მუშაობა გაეგრძელებინათ და პარალელურად დაეწყოთ მოლაპარაკებები ფინანსთა სამინისტროსთან, მაგრამ მძღოლებმა შეთავაზება არ მიიღეს. მათი თქმით, ჯერ ივანე მაჭავარიანმა უნდა გააუქმოს თავისი ბრძანება და მხოლოდ ამის შემდეგ წავლენ ისინი მოლაპარაკებებზე, მათ შორის მზად არიან თუ ტურისტებს აფერხებდნენ ტრაილერები, როგორც ეს ფინანსთა მინისტრმა განაცხადა, პიკურ პერიოდებში არ იმუშაონ. ჩვენც უკან ხალხია, ოჯახები არის, მთელი საქართველო არის, ხორბალი ძვირდება, პური ძვირდება, ყველაფერი, ყველა გამოვა, ჩვენ გვერდით დადგებიან და გეუბნებით ჩვენ არ ქონდათ გაანალიზება. იქნება ესე თუ არა. იქნება ესე, როგორც გითხარი, 15 აგვისტოსი და 15 სექტემბრამდე დაიკეტება და ხო აგვისტო და პიკი ხო და აი რასაც მეუბნებთ ახლა რა გნებავთ რომ გითხარით რომ თქვენ წინადადებასაც გავითვალისწინოთ გეტყვით ხვალ რომ შეიცვლება ეს დადგენილება და გამოვა ამ სახით გავხსნით გეს და დაველოდებით აქ ყველა ერთად დაველოდებით აქ ჩვენ პასუხი
ასეთია მძღოლების პირობა, როგორც დასაწყისში ვთქვით, ისინი რჩებიან ადგილზე, მათ მთელი ღამე გაათენეს თბილისის გაფორმების ეკონომიკურ ზონაში. დღესაც დღის ბოლომდე ელოდებიან მთავრობის გადაწყვეტილებას, ნახოთ დაიხევს თუ არა ივანე მაჭავარიანი უკან. ფაქტია, მძღოლები მტკიცედ დგანან აქციების პარალელურად მძღოლები და ხორცის და კვერცხის და კომბინირებული საკვების მწარმოებელი კომპანიები საკონსტიტუციო სარჩელს ამზადებენ. ამ ეთერის შემდეგ მეც უკვე თბილისის გეზისკენ გავემართები, როგორ განვითარდება დღის განმავლობაში მოვლენები. მოვა თუ არა მთავრობის წარმომადგენელი ან ბიზნეს ომბუდსმენი აქციაზე შეკრებილებთან უკვე საქმის კურსის შემდეგ გამოშვებებში მოგიყვანთ. მადლობა თელარას. ნახოთ რა გადაწყვეტილებას მიიღებს ივანე მაჭავარიანი, რომელსაც ამ დრომდე არც აქციის მონაწილე მძღოლებთან და არც ბიზნესთან შეხვედრა არ ქონია, რომელიც მისი გადაწყვეტილების უარყოფით მხარეებზე ჩვენ სტუდიაში ღიად საუბრობდნენ. დღეს ამ თემაზე გავაგრძელებთ საუბარს, არა აქციაზე, არამედ კონკრეტულ გადაწყვეტილებაზე უფრო მეტად, რომელიც 15 აგვისტოს იქნა მიღებული ივანე მაჭავარიანის ხელმოწერით და ის ძალაში უნდა შესულიყო 15 სექტემბრიდან, თუმცა გადავადება მოხდა 2 კვირით და 1 ოქტომბრიდან ძალაში შედის ბრძანება, რომლის მიხედვითაც ავტომანქანით აღარ იქნება შესაძლებელი ხორბლის შემოტანა საქართველოს ტერიტორიაზე და მათ შორის შემდეგ აღარც რეექსპორტი. მას პინძლობთ ლევან სილაკავა, საქართველოს ქვილის მწარმოებელთა ასოციაციის აღმასრულებელ დირექტორს. მადლობა ბატონ ლევან სტუმრობისათვის. მადლობა მოწვევისთვის. გამოსავალზე მინდა საუბარი. ანუ ვითარება არის საკმაოდ რთული. კი ბატონო, ანუ გამოსავალი ჩემი კომპეტენციის ფარგლებში შემიძლია გიპასუხოთ. თემა არის საკმაოდ სენსიტიური. ერთი მხრივ რეალურად სტატისტიკას თუ ავიღებთ, აქ გათვალისწინებული სტატისტიკაში მე რაც ვნახე არ იყო სომხეთის ტვირთები. ანუ 170,000 ტონა იყო საქართველოს ტვირთები, 380,000 ტონა არის სომხეთის ტვირთები, ანუ იმპორტს ახორციელებს სომხეთი 380,000 ტონას. ერთადერთი გზა აქვს საქართველოსთან შემავალი. შესაბამისად ეს არის რო გადავიან გარიშოთ 20 ტონაზე, ეს არის დაახლოებით 19,000 ტრაილერი, ანუ რომელმაც უნდა გაიაროს რუსეთისკენ და წამოვიდეს უკან. ანუ ეს არის 38,000 რეისი. ეს არის მარტო სომხეთზე ლაპარაკი. შესაბამისად 170,000 ტონა ემატება, თქვათ, ამ სტატისტიკით საქართველოს ტვირთებია. ეს არის საკმაოდ დიდი რაოდენობა ტრაილერების და მანქანის, რომელიც გადის. ეს აქედან მე ამას რატო ვამბობ, იმიტომ რომ ჩვენ საკმაოდ ძლავრი სტატისტიკური სამსახური გვაქვს, ამასაც გარკვეულ მონიტორინგს ვწევთ და გარკვეულწილად ეს პრობლემა არსებობს. არის თუ არა არგუმენტი ტრაფიკი, რომელიც იყო ეს მოყვანილი მთავარ არგუმენტად ფინანსთა სამინისტროს მხრიდან. ჩვენთვის არ ვიცი, ხა ჩვენ ჩართული აქ არ ვიყავით, ჩვენ ეს არც არავინ არ იყო ლევან, იდეაში კომუნიკაცია არ შემდგარა. ეს მივიღებთ ჩვენ უფრო სოფლის მეურნეობის სამინისტროს ქვემდებარე ვართ, შესაბამისად ჩვენ მარაგების თემაზე ვართ უფრო ორიენტირებული და რომ ფასის თემაც, ნუ ასე ვთქვათ, კონკურენტული იყოს ბაზარზე. შესაბამისად თუ ეხა ისე შევხედავთ, რომ დაანონსებულია მწვანე ეკონომიკა, ტურიზმი, ნუ შეიძლება ვთქვათ, რაღაც არგუმენტები იყოს. მეორე მხრივ არის წისქვილ კომბინატების ჩვენი ასოციაციის წევრები, რომლებიც მუშაობენ როგორც სამანქანო შემოზიდვებით, ასევე მუშაობენ გემით, ასევე მუშაობენ რკინიგზით. მე ეს გადაწყვეტილება უფრო ჩემი აქმით მგონია, რომ სომხეთისკენ მიმართული თემებზეც არის აქ გამოწვეული, იქიდან გამომდინარე, რომ ეს არის საკმაოდ დიდი რაოდენობა, რომელიც თქვათ შესაძლებელია რომ ჩვენ საქართველოში იგივე სხვადასხვა მეწარმეებს, რომლებიც ამ ხორბელს მოიხმარენ, არ დააზარალებს? არა, შეხედეთ, ამ სტატიკას მაგალითად წისქვილ კომბინატები რო ავიღოთ, ხო? მე რამოდენიმეჯერ მოვისმინე არგუმენტი და ესეც მინდა ვთქვა, რომ ფასი აქ არის იაფი ტრაფიკის, ვიდრე ვთქვათ, გემით შემოდგენ რკინიგზის წარმოდან. ეხლა მე გეტყვით, რომ ძირითადად ანუ მანქანებით შემოდის საბურაჟე ხორბალი, იმ სტატისტიკაშიც გამსხვილებულ კოდად არის ეს მითითებული. შესაბამისად ეს პრობლემა, თუ პრობლემა იქნება, უფრო არის იმ კომპანიების, იგივე ვთქვათ, ჩირინასთან დაკავშირებით არის და იგივე ვთქვათ,
სხვადასხვა წარმოებლების, რომელიც მოიხმარებენ საფურაჟე ხორბალს. ჩვენთან მიმართებაში ეს არის გარკვეულწილად 10-15%, რომელიც სასურსათო ხორბალი და რომელსაც მოიხმარს ცისკულ კომბინატები. შესაბამისად, თუ აი ესე გავყოფთ, ხო, ჩვენთვის უფრო მკვეთრი არგუმენტები არის სოფლიო ბაზარზე მიმდინარე პროცესები, როდესაც დაინგრა სოფლიო ბაზარის ფაქტიურად 8 ქვეყანას შორის, რომელიც თქვათ ხორბლის დიდი ექსპორტიორია, შვიდში პრობლემებია, სოფლიო ბალანსი ძალიან დაძაბულია, პლუს ამას დაემატა ლარის კურსის სხვაობა დოლართან მიმართებაში 18 პუნქტი. და შესაბამისად ამან ასახვა პოვა ფქვილის ფასში და ფქვილის ფასი დღესდღეობით არის 44-45 ლარის ფარგლებში. ჩვენი გადასახეთიდან ეს არის ვთქვათ ის დღევანდელი მოცემულობა, რაც არის. და ის რაც ვთქვათ ბატონება გააჟღერეს, რომ აქედან გამომდინარე გვირდება ფქვილი და შესაბამისად შეიძლება გაზრდეს ეს არ არის შედეგი. მოდით ეცადეთ რომ არ შეხედოთ მხოლოდ თქვენი ასოციაციის წევრების გადმოსახედიდან. ფიქრობთ თუ არა რომ იმ მცირე კომპანიებს, მცირე მეწარმეებს კონკრეტ ჩინეთში შედარებით დიდი არის და მან შეიძლება იპოვოს გამოსავალი, ამას დავანებოთ თავი. შედარებით მცირე კომპანიებთან დაკავშირებით თქვენ კარგად ფლობთ სტატისტიკასაც და კარგად ხართ ჩახედული ბიზნესის მუშაობაში. შექმნის თუ არა ეს პრობლემებს მცირე ბიზნესის მუშაობაში, მათ შორის მათთვის, ვინც საფურაჟე ხორბალს გამოიყენებს და არის თუ არა ეს ერთგვარად მონოპოლიზება ისეთი დიდი, თქვათ, გადამზიდავებისათვის, რომლებიც ზღვით ან რკინიგზით შემოიტანენ და თუნდაც იმ ადამიანებისთვის, ვინც დღეს ახლა აქციაზე დგანან, ეს იქნება სერიოზული პრობლემა, როცა მათ საქართველოს შიდა ტერიტორიაზე ნაკლები, თქვათ, ანაზღაურების მიღება. პრობლემა რა თქმა უნდა არსებობს. ამას ახლა ჩანს, რომ პრობლემა არსებობს. თუმცა აქ თემა არის როგორ მომხმარებელზე და მე გითხარით, რომ ფაქტიურად სოფლიო ტენდენციებიდან მოხდა ეს ყველაფერი. თუ ჩვენ შევხედავთ ჩირინას პრობლემა და უფრო პატარა წარმოებების პრობლემას, რა თქმა უნდა პრობლემა შეიქმნა. მე გითხარით, როგორ შეიქმნა, მე ერთ-ერთი არგუმენტი, ხო? მეორე თემა არის, დღეს საქართველოში დაანონსებულია 300,000 ტონა ხორბლის მოყვანა, მათ შორის უმეტესობა არის საფურაჟე და თუ ვთქვათ მოსავლის აღების დასაწყისში ფერმერები ამბობდნენ, რომ 40 თეთრი არის შესასყიდი საფურაჟე ხორბლის ღირებულება, დღეს თვითონ ვთქვათ ეს კომპანიებიც იძახიან, რომ ეს არის 60-65 თეთრი. ანუ იმათი გადასახედიდან თუ შევხედავ ფერმერის გადასახედი, ეს არის ძალიან მაღალი მათი შრომის დაფასება. ანუ ყოველთვის არის რაღაც მედლის ორი მხარე, მაგალითისათვის წისკულ კომბინატებში შეიძლება ვთქვათ, როდესაც ფქვილი არის დაბალი ფასის, ეს კარგია მეპურეებისათვის, მაგრამ შესყიდვის მხრივ ფერმერებისთვის ცუდია. აი ეს სასახავ ტრიალებთ კომპეტენციის ფარგლებში, როგორც შევთანხმდით თქვენი საუბრის დასაწყისშივე, მაგრამ მე ესეთი კითხვა მაქვს. რატო არ შეხედა გადაწყვეტილების მიღებმა თქვენი აზრით ცოტა უფრო დიდ სურათს და შევეცდები ახსნა ეს დიდი სურათი რაც არის. ეს არ არის რაღაცა ბანალურად მხოლოდ საფურაჟე ხორბლის გადაზიდვა. მოდი მივყვეთ მთელ ბიზნეს ჯაჭვს. ეს არის ადამიანები, რომლებიც იქ დგანან და ფაქტიურად რჩებიან სამსახურის გარეშე. ეს არის ტრაილერები, რომელიც ნაწილი ეკუთვნით მათ, მაგრამ ასევე არის კიდევ ერთი რგოლი ამ ჯაჭვში. ეს არის ბიზნესი, რომელიც ფლობს რამდენიმე ტრაილერს, ზოგიერთს ათეულიც შესყიდული და ესაა გადაცემული, მათაც ეს ლიზინგით, კრედიტებით აქვთ აღებული და ამის უკან კიდევ სხვა ბიზნესია. ამის შემდგომ იწყება უკვე სხვა ტიპის თემები, თუნდაც რაც ბრძაnen ადგილობრივი წარმოებები, მსხვილი საშუალო წვრილი ჩირინას მსგავსი, მერე უკვე დიდი და ამის ზემოთ, ოკეი, თქვენი პასუხი მოვისმინეთ ანალიზი მსოფლიო ბაზართან დაკავშირებით სრულიად ვალიდური, მაგრამ თავარი არგუმენტი, რასაც გადაწყვეტილების მიღები ამბობს, აგვისტოს მდგომარეობით, რომ ეს იყო დაკავშირებული ტურისტულ ტრაფიკებთან, განსაკუთრებით ლარსზე, არაფერი ლოგიკაში არ ჯდება გარდა ერთისა. როცა იქნება ხელოვნურად ამ ტიპის გადაწყვეტილება და ეხლა ადამიანები იღებენ გადაწყვეტილებას და ცხადია ხელოვნურად არის შექმნილი, გაცილებით მეტი უკმაყოფილო ყავს ამ გადაწყვეტილებას, ვიდრე შეიძლება კმაყოფილი იყოს ის კონკრეტული ჯგუფები, ვინც ამ ყველაფრიდან სიკეთეს ნახავენ. მე ვერ ვხედავ გამოსავალს გარდა ერთისა, რომ მაჭავარიანმა გადადო 2 კვირით აღნიშნული ბრძანება,
მაგრამ ისე მიიღო, რომ კომუნიკაცია ბიზნესთან საერთოდ არ ქონია. არ ქონია, ან ქონდა მარტო იმასთან, ვინც არის საბოლოო ჯამში იმ სიკეთის მომხვეჭელი ამ ყველაფრიდან და ეს ეჭვი ბუნებრივად ცდება. მე მინდა რომ აი წუთნახევარი დაგვრჩა ახლა საუბარში რაღაცა გადაწყვეტილი ეს არ არის ჩვენი მხარდაჭერა ამ ადამიანებს გარანტირებული აქვს მე თქვენი მდგომარეობაც მესმის მაგრამ რაღაცა გადაწყვეტილება მინდა ინახოს მე სხვა გადაწყვეტილებას ვერ ხედავ რომ გაჩერდეს ბრძანება და დაიწყოს ლაპარაკი ბიზნესთან ყველა სტეიქჰოლდერთან სხვა არ შემიძლია არაფერი კი ბატონო ანუ დიალოგს მე მგონი ალტერნატივა არ აქვს პრინციპში თემა არის საერთოდ ალბათ თვითონ ყოველი დადგენილება იქნება თუ გადაწყვეტილება იქნება გარკვეული პატარა რია ალბათ უნდა ახდეს ანუ რეგულაციის გავლენის ეფექტი ხო რაც შეიძლება იყოს მე რაც ინფორმაცია მაქვს მე გითხარით რომ თქვათ აი ესეთი თემა არის როდესაც თქვათ სტატისტიკის მიხედვით ეს ასე ხდება ნუ გარკვეულწილად დაძაბულობა იქ არის მაგრამ ეს როგორ უნდა განიმუხტოს ნუ ამ თემაში ჩვენგან გამომდინარე რომლებიც მოიხმარენ უფრო ხორბალს რომელიც გადის ფქვილის საწარმოებლად ამ თემაში ჩვენთვის ეს ძალიან მნიშვნელოვანი პროცენტი არ არის ანუ ჩვენთვის მარაგები იქნება მაინც რკინიგზით და მაინც გემებით ანუ ეს არის ღირებულება და ჯაჭვი რომელსაც მე ჩვენ ვქნით თუმცა რა ვიცი ახლა ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ შემდგომში ვილაპარაკოთ ფქვილის ფაზზე როგორ იყო როგორ იცვლებოდა არის თუ არა მონოპოლია შემიძლია მოვიდე და ვილაპარაკოთ შესყიდვების თემაზე ხო კი ბატონო შესყიდვების თემაზე მაქსიმალზე ჩვენ იცით რომ წარმოებელთა ფედერაციას ჩამოვაყალიბეთ თავის დროზე ძალიან ბევრი ისეთი საკითხები გვაქვს რომელსაც ჩვენ ღიად შეგვიძლია ყველაფერზე ვილაპარაკოთ მადლობა ლევან სილაგავას იგი საქართველოს ფქვილის წარმოებელთა ასოციაციის აღმასრულებელი დირექტორია თემები რომელიც მან დაანონსა აუცილებლად განსხვავება BMG-ის სხვა ეთერებში თუმცა BMG-ის ინტერესის სფეროს რჩება გეში მიმდინარე პროცესები მესამე დღეა გადაწყვეტილება არ ჩანს და პარალიზებული არის უმთავრესი ეკონომიკური კვანძი და შესაბამისად აღნიშნულთან დაკავშირებით ეს გადაწყვეტილება იქნება უახლოეს საათებში მისაღები. ეს აღარ არის მხოლოდ ადგილობრივი პროტესტანტების პრობლემა, ეს უკვე დიდ ეკონომიკურ პრობლემად იქცევა და შესაბამისად იმედი მაქვს რომ გადაწყვეტილების მიღებები მიიღებენ სწრაფ და რაც თავარი ადეკვატურ გადაწყვეტილებას აიმისოთ რომ ბიზნესთან კომუნიკაციით მიიღონ გადაწყვეტილება, რომელიც ამ სიტუაციას არ მხოლოდ განმუხტავს, არამედ გადაიყვანს სწორ რელსებზე. მე წარმატებას ვუსურვებ ყველას და ვისურვებდი ამ პრობლემის დროულად ამოწურვას. კარგი, პაუზაზე უნდა გავიდეთ, ლევანს გავაცილებთ და სულ მალე უკვე ნინო ზამბახიძის საავტორო რუბრიკით გიბრუნდებით. სამუშაო კვირის ბოლოს აგროკომის ორგანიზებით გორის რაიონის სოფელ კვარხეთში ვაშლის ინტენსიური ტიპის ბაღებისა და პროდუქციის წარმოების ტექნოლოგიების ჩვენება მოეწყობა, რომელზეც მსურველები ვაშლის ახალი ჯიშების მარკეტინგულ პოტენციალს გაეცნობიან. ვინ თუ არა ნინო ზამბახიძე და როდის თუ არა წინასწარ საქმიანი დილის მაყურებლისათვის დაგეგმილი ღონისძიების დეტალებს გაგოცნობს, რა თქმა უნდა, სტუმართან ერთად. დღეს ფერმერთა ასოციაციის თავმჯდომარე ირაკლი მერკულიშვილს აგროკომის დირექტორს მასპინძლობს. ნინო, მოგესალმები და მივესალმები შენ სტუმარს. მოგესალმები ანა, მივესალმები ჩვენს მაყურებელს. პირველ რიგში მინდა სოლიდარობა გამოვთქვა იმ ადამიანების მიმართ, რომელიც გაფიცული არიან და ვფიქრობ, რომ ძალიან დროული იქნება თუ დაიწყება მათთან კომუნიკაცია, რომ ის პრობლემები, რომელიც დღეს გაჩნდა, რაიმე სახით იქნას გადაჭრილი. სწორად აღნიშნე შენ რომ ძალიან საინტერესო შეხვედრა გველის პარასკევს მინდვრის დღე არის დათქმული ესენი არიან ის ადამიანები რომლებიც თანამედროვე ტექნოლოგიის განვითარებას ქვეყანაში უწყობენ ხელს მე არ მახსენდება არც ერთი ვაშლის ბაღი სადაც ირაკლი არ იყოს თავის გუნდთან ერთად ჩართული და ვფიქრობ რომ ძალიან საინტერესო იქნება მაყურებლისთვის სწორედ მოусმინოს რა გამოწვევების წინაშე დგას დღეს ვაშლი და ზოგადად რა პოტენცია აქვს ქვეყანას ვაშლის განვითარების კუთხით ირაკლი ძალიან დიდი მადლობა ეთერში მობრძანებისთვის
იქნებ უფრო დეტალურად მოგვიყვეთ, იმიტომ რომ მე ვიცი თქვენ ძალიან ბევრი მრავალფეროვანი ესე ვთქვათ ბაღი გაქვს, სხვადასხვა ჯიშები, თანამედროვე ტექნოლოგიების დანერგვა სწორედ თქვენი ესე ვთქვათ ფერმერული მეურნეობებიდან იწყება და ძალიან ბევრმაც მოგბაძათ. რა პოტენცია აქვს ვაშლს და ზოგადად რატო ეს სახეობები და არა ვთქვათ ისევ ძველი ქართული ტრადიციული ვაშლი? მოგესალმებით ჩვენ მაყურებელს. პირველ რიგში არის ვაშლი ერთ-ერთი ძირითადი კულტურა არის სასოფლო-სამეურნეო წარმოების თვალსაზრისით. რაც შეეხება პოტენციალს, ეს ახალი ჯიშები, რომლებიც დღესდღეობით შიდა ქართლად საქართველოში კულტივირდება და ინერგება არის მსოფლიოში წამყვანი ჯიშები, აქვს ძალიან დიდი მაღალი მარკეტინგული პოტენციალი და ჩვენთან წარმოებული ჯიშები ნებისმიერ მსოფლიოს ბაზარს და მარკეტინგულ მაღაზიებს დაამშვენებს იქიდან გამომდინარე, რომ ცნობადობით არის მაღალი ცნობადი და მსოფლიოში აპრობირებული და გემოითვისებებით მიღებული ჯიშები. რაც შეეხება ძველ ჯიშებს, რომლებიც იწარმოებოდა საქართველოში, მათ ამ ჯიშებმა დიდი ხანია დაკარგეს მარკეტინგული პოტენციალი. ანუ ექსპორტის ბაზრისთვის საექსპორტოდ თუ ადგილობრივადაც აღარ იყიდება და მოთხოვნა? ადგილობრივადაც რა თქმა უნდა, უკვე ნაკლები მოთხოვნა, იმიტომ იქიდან გამომდინარე, რომ ამ ახალმა ჯიშებმა ნელ-ნელა ჩაანაცვლა ძველი ჯიშები, რადგან გაიზარდა მოთხოვნა ახალ გემოებზე, ახალ ჯიშებზე და აქედან გამომდინარე, ადრე ის ფერმერები, რომლებიც აწარმოებენ მარკეტინგულად მოძველებულ პოტენციურ ჯიშებს, უკვე ბაზარზე ვეღარ იჭერენ თავის ადგილს, იქიდან გამომდინარე, მოთხოვნა შემცირდა. აქედან გამომდინარე, ფასით შემცირდა ამ ჯიშებზე და ჩვენ უკვე ფიქრობთ, რომ ნელ-ნელა ეს ძველი ჯიშები ჩავანაცვლოთ ახალი ჯიშებით, რომლებიც მსოფლიო ბაზარზე არის. ალბათ საინტერესო იქნება, არსებობს თუ არა სანერგე თუ უცხოეთიდან უნდა შემოიტანონ დაინტერესებულმა პირებმა. ქართულ ფერმერებს და ქართულ მწარმოებლებს, რა თქმა უნდა, აქვთ ორი არჩევანი, აქვთ არჩევანი ადგილობრივი სანერგეებიდან მიღებული ენერგიით და აქვთ არჩევანი, რა თქმა უნდა, ევროპული წამყვანი სანერგე მეურნეობიდან შემოტანილი ჯიშებით გააშენონ ბაღი. განსხვავება, რა თქმა უნდა, არის ხარისხში. კიდევ უფრო ხშირად დასმულა ეს შეკითხვა და ალბათ ძალიან სწორი იქნება, რომ შენ გითხო, არის ხოლმე ესეთი შეკითხვა, გვაძლევთ თუ არა გარანტიას, რომ ეს ენერგია არის ხარისხიანი და თქვათ მსხმოიარობა ზუსტად ისეთივე ექნება, როგორც ევროპულს. ანუ ევროპული, როდესაც მოდის, მე ვიცი, რომ თავისი პასპორტი მოყვება, მიკვლევადი სერტიფიცირებულია და თქვათ ვიცით, რას უნდა ველოდოთ სწოლიმოვლის პირობებში. აი და გამოწვევის წინაშე მე ძალიან მიხარია, რომ ბოლო პერიოდში საქართველოში გაჩნდა სანერგე მეურნეობები, რომლებიც რა თქმა უნდა ცდილობენ დანერგონ ის სტანდარტები, რომლებიც დღესდღეობით არის მსოფლიო გამოწვევის კუთხით, ჯიშებთან დაკავშირებით, საძირეებთან დაკავშირებით, ასევე სერტიფიცირებასთან დაკავშირებით, მაგრამ ეს არის ძალიან ცოტა. ეს არის ძალიან ცოტა დღესდღეობით ისევ სანერგე მეურნეობები საქართველოში აწარმოებენ მამაპაპულ ტრადიციულ მეხილეობაზე დაფუძნებულ ნერგებს და საძირეებს და აქედან გამომდინარე, მაინც უფრო დიდი რაოდენობით საქართველოში გაშენებული ბაღები არის ევროპიდან შემოტანილი სერტიფიცირებული უვირისო ენერგიებით წარმოდგენილი ბაღები. ანუ ამ ბაღების პლუსი რა არის? თქვენ ყველას კარგად მოგეხსენებათ, რომ მეხილეობა ზოგადად არის გრძელვადიანი ინვესტიცია და ზუსტად ამ მითის დანგრევა გვინდა ჩვენ 21 საუკუნეში, იმიტომ რომ მთელი მსოფლიო მეხილეობა გადასულია ინტენსიურ წარმოებაზე. ანუ რას ნიშნავს ინტენსიური წარმოება, ესეც რა აუხსნათ ჩვენ? ანუ ინტენსიური წარმოება ნიშნავს ერთეულ ფართობზე მცენარეთა დგომის დიდი რაოდენობით სიხშირეს, ასევე სპეციალურ საძირეზე დამყნობილ ნერგს, რომელიც დარგვიდან მეორე წელს, მესამე წელს იწყებს ხმოიარობას და ეკონომიკური უკუგება არის ნაკლებ დროში შესაძლებელი, ვიდრე მაგალითად სტანდარტულ მეურნეობებში ძლიერ საძირეზე და საშუალო საძირეზე წარმოებული ენერგია. ანუ ინტენსიური მეურნეობა განაპირობებს 1 ჰექტარზე 2500-დან 3500-მდე 4000 ნერგამდე მცენარეთა დგომის სიხშირეს, მაღალი რაოდენობის მოსავალს, წვეთოვან სისტემებს, ანუ მთლიან ინტეგრირებულ პესტ მენეჯმენტს, რაც გულისხმობს იმას, რომ ჩვენ ერთეულ ფართობზე უნდა ვაწარმოოთ მაღალი ხარისხის მარკეტინგულად მისაღები პროდუქცია, რომელშიც დანაკარგი იქნება მაქსიმუმ 5% პროდუქციის წარმოების თვალსაზრისით. ანუ მიგაჩნია თუ არა, რომ დანერგე მომავალი, რომელიც მე ვთვლი, ჩემთვის ერთ-ერთი ყველაზე გამორჩეულად საყვარელი პროექტი არის,
მან შეუწყო ხელი ამის გავსი ბაღების გაშენებას, იმიტომ რომ არაერთი ფერმერია, რომელიც უკვე ამ მრავალწლიანი კულტურებით დაინტერესდა. ეთანხმებით მე ვფიქრობ, რომ დანერგე მომავალმა ძალიან დიდი წვლილი შეიტანა ამ დარგის განვითარებაში რაღაც ეტაპზე, იქიდან გამომდინარე, რომ დანერგე მომავალი რო არ ყოფილიყო ამ ფერმერებს არ ექნებოდათ საშუალება თავის მეურნეობების განვითარებისთვის და არა მარტო დანერგე მომავალი, აქ არის რამოდენიმე სახელმწიფო კომპონენტი, ეს არის IAP აგროკრედიტი, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანია დანერგე მომავალთან ერთად, ასევე არის აგროწარმოების ხელშეწყობის პროგრამა და ეს 3-4 პროექტი ერთმანეთს კომბინაციაში ეხმარება, რომ ფერმერული მეურნეობები განვითარდეს სწრაფად და ფერმერმა იგრძნოს ყოველივე ის სიკეთე, რაც შეიძლება ქონდეს მის განახლებულ მეურნეობას წარმოების პროცესში. ზუსტად ამას ითვალისწინებს ჩვენი შეხვედრები და ჩვენი მინდვრის დღეები ყოველწლიურად, რომელიც ფაქტურად არის საერთაშორისო ღონისძიება, იმიტომ რომ ამაში ჩართულები არიან იტალიელი, ესპანელი, ჰოლანდიელი, სომეხი, თურქი კოლეგები და ამ ღონისძიების მიზანია ზუსტად ფერმერებს გავაცნოთ ყველა ის თანამედროვე ტექნოლოგია, რაც დღესდღეობით დანერგილი არის მეხილეობის დარგში, კონკრეტულად ვაშლის წარმოებაში, ვაჩვენოთ ყველა ის ახალი ჯიში, რომელიც დღესდღეობით მსოფლიოშია მოთხოვნადი, ჩვენ ბაზარზეა მოთხოვნადი, გავაცნოთ ენერგიის ხარისხი, აგროტექნიკური წარმოების პროცესები და მთელი ის წარმოების ციკლი და ჯაჭვი, რომელიც აუცილებელი არის კიდევ ერთხელ ვიმეორებ, მაღალხარისხოვანი პროდუქციის წარმოებისათვის. ჩვენ აღარ გვაქვს ფუფუნება იმისა, რომ ვაწარმოოთ პროდუქცია და წარმოების პროცესში დაუშვათ შეცდომები და არ მივიღოთ ხარისხიანი პროდუქტი. იქიდან გამომდინარე, რომ ძალიან დიდი კონკურენცია არის გარე ბაზარზეც, ასევე შიდა ბაზარზეც და ყველა ფერმერი ალბათ ფიქრობს და ცდილობს, რომ პროდუქციის წარმოების დროს მიიღოს მაღალხარისხოვანი პროდუქტი. თუმცა აქ თქვებით ერთი გამოწვევის წინაშე, რამდენად არის საქართველოს მზად მიიღოს უფი მოსავალი. თუნდაც ვაშლის, იმიტომ რომ არ არსებობს შემნახველები, თქვათ ესეთი მასშტაბური არ არის და მოსავლის აღების შემდგომ მოვლა უკვე ძალიან სერიოზული გამოწვევა არის. ანუ ყველა ცდილობს, რომ მოსავლის აღების დროს გაყიდოს პროდუქტი და შემდეგ უკვე რეალურად როცა მან შეიძლება სარგებელი ნახოს, მაშინ აღარ აქვს უკვე პროდუქტი. ანუ აი ამ კუთხით რამდენად თანმიმდევრულები ამ კუთხით თანმიმდევრულები ვართ იმ მიმართულებთან, სახელმწიფო მიმართულებითაც დაიწყო ფერმერთა დახმარება, დაიწყო სამაციურე შენობა-ნაგებობების პროექტი, რომლის ამ ეტაპზე შეჩერებულია, მაგრამ როგორც ინფორმაცია გვაქვს და ჩვენც იმედი გვაქვს, რომ მომავალში ეს გაგრძელდება, ამ პროექტის ხმარებით ასე თუ ისე მეტნაკლებად დარეგულირდება ამ წარმოების შემდგომი შენახვის პროცესის სრულყოფა, მაგრამ დღესდღეობით ეს სერიოზული და დიდი პრობლემაა, იქიდან გამომდინარე ყველა მეურნეობას აქვს შენახვის პრობლემა პროდუქციის ჩვენიდან დაწყებული, დამთავრებული სხვა ჩვენი მეგობარი ფერმერებით, იმიტომ რომ პროდუქცია წელს არის ძალიან კარგი, ძალიან ხარისხიანი, მაგრამ შენახვის პრობლემები არსებობს ყველგან, იმიტომ რომ რაოდენობა არის ხილის ამ ეტაპზე მარკეტზე მიწოდების პროცესი არის ცოტა შეფერხებული, იქიდან გამომდინარე, რომ არის შემოდგომა, ვაშს ყავს ძალიან ბევრი კონკურენტი, ასე რომ ვთქვათ, ხილის სახით ეს არის ყურძენი, სხვა ატამი, სხვა ხილი. თუმცა არის პერიოდი, როდესაც მხოლოდ ვაშლი არის ბაზარზე. არის პერიოდები, ზუსტად ის პერიოდები, რომელიც არის უკვე დეკემბერი, იანვარი, სადაც ვაშლი არის ბაზარზე დომინანტი და ამ პერიოდში ფასიც იზრდება, მაგრამ იქიდან გამომდინარე, სამაციო მეურნეობების სერიოზული პრობლემა არის ქვეყანაში. ეს პროცესი უკვე შეფერხებულია და ფერმერი ცდილობს ბაღიდან მოიშოროს პროდუქცია და ჩვენ უკვე იძულებული ვხდებით, რომ დეკემბერ-იანვარში ჩვენ და ჩვენმა შვილებმა ჭამონ იმპორტირებული ვაშლი, რაც რა თქმა უნდა წარმოების პროცესში არანაირად არ არის კარგი და არც ქვეყნის ეკონომიკისთვის ეს არ არის კარგი. პრინციპში ბოლო შეკითხვა მაქვს, თვლით თუ არ არის საქართველოს აქ პოტენცია ვაშლის განვითარების კუთხით, იმიტომ რომ სხვადასხვა პროდუქტები ვითარდება, ანუ ჩვენ ვამბობთ, რომ გვინდა რომ ევროპულ ბაზარზე გავიდეთ, 500 მილიონიანი ბაზარი არის ჩვენთვის, ღია ღრმა და ყოვლისმომცველი თავისუფალი სავაჭრო შეთანხმების შედეგად, თვლით თუ არა რომ შეიძლება ვაშლიც გახდეს ერთ-ერთი საექსპორტო. მე თვლი და აუცილებლად ეს ასია, იმიტომ რომ ვაშლს აქვს ძალიან კარგი პოტენციალი ჩვენ რეგიონში და ის აუცილებლად გახდება და უკვე დაწყებულია ამ მიმართულებით ძვრებით და მუშაობას და გადის ჩვენი პროდუქცია მცირე რაოდენობით უკვე
ექსპორტზე მე ვფიქრობ, რომ ეს არის ერთ-ერთი ძირითადი კულტურა, რომელსაც აქვს ძალიან დიდი საექსპორტო პოტენციალი, თავის თვისებებიდან გამომდინარე, ეს ამაში შეიძლება განვიხილოთ როგორც არაბეთის ბაზარი, რომელიც ძალიან საინტერესოა ჩვენთვის, იქიდან გამომდინარე, რომ დაინტერესება არის ამ მხრივ, ასევე ყოფილი საბჭოთა კავშირის ქვეყნები და ევროპის ქვეყნების ნაწილიც. მე ვფიქრობ, რომ ეს ხილი არის პოტენციურად მზარდი პროდუქტი, იმიტომ რომ წარმოების ყოველდღიურ მოხმარებაში მას უკავია შეუცვლელი ადგილი. და ბოლოს ირაკლი შეუძლია თუ არა სტუმრებს ჩამოვიდნენ მინდვრის დღეებზე, პარასკევს, რომელიც დაანონსებულია და შეუძლია თუ არა ნახონ და სად არის ზუსტად რა აუხსნათ ჩვენ. მინდვრის დღე გაიმართება 21 სექტემბერს გორის რაიონის სოფელ კვარხეთში 12 საათზე. რა თქმა უნდა, ყველა დაინტერესებულ პირს, ვისაც სურვილი აქვს, რომ გაიცნოს იმ თანამედროვე ტექნოლოგიებს, რომელიც ვითარდება ამ მიმართულებით, შეუძლია მობრძანდეს და ადგილზე დააგემონოს ყველა ის ჯიში, შეიგრძნოს ახალი გემოები და თვითონ შეაფასოს რა პოტენციალი აქვს ამ დარგს საქართველოში მომავალი განვითარების მიმართულებით. ვეპატიჟებით ყველას, იქნება ძალიან საინტერესო ღონისძიება, წარმოდგენი იქნება ყველა ის თანამედროვე ტექნოლოგია დღესდღეობით სოფლიო მეხილეობაში და ვაშლის წარმოებაში არის წარმოდგენილი და მე ვფიქრობ, რომ ეს იქნება საინტერესო ღონისძიება ამ დარგში მომუშავე პირებისათვის. ანა რა გადაგჩენია პარასკევს უნდა წავიდეთ, იმიტომ რომ სწორედ ის მიმართულება, რომელზეც ჩვენ წლების განმავლობაში ვსაუბრობდით, თანამედროვე ტექნოლოგიების სოფლის მეურნეობაში, რეალური პოტენცია ევროპის ბაზარზე გასასვლელად და უფრო მეტი ინფორმაცია და ხელმისაწვდომობა ადგილობრივ ფერმერებს თუ როგორ განავითარონ თავიანთი სავარგულები. და დარწმუნებული ვარ, ბევრისთვის ძალიან საინტერესო იქნება, ბევრ ახალს აღმოაჩენენ და ბევრ საინტერესო სტრატეგიას უკვე მომავალში თავად აგეგმავენ. მადლობა ნინო, საქართველოს ფერმერთა ასოციაციის თავმჯდომარე, დღეს ირაკლი მერკულიშვილის აგროკომის დირექტორის მასპინძლობ და ველოდებით პარასკევს და უკვე შედეგებს მომავალ კვირაში გაგაცნობთ. ასეთი იყო საქმიანი დილა დღეს, მე ხვალამდე უნდა დაგემშვიდობოთ, რამდენიმე წუთში ტელეპირულზე დაიწყება ახალი ამბები და შემდეგ ქალების ნარატივის დრო დგება გიორგისთან ერთად.